მშვიდობისა 11 აპრილის საქმიან დილას ვიწყებთ ბიემპის გუნდის წევრებთან ერთად გარეთ 11 გრადუსია და რა თქმა უნდა წარმატებულ დღეს გისურვებთ. საქართველოს მთავრობა ევროსაბჭოს ხაზინაში ნებაყოფლობით შენატანს აკეთებს. მამუკა ბახტაძემ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ხდომაზე აღნიშნა, რომ საქართველო ბოლო 20 წელია სარგებელს იღებს და მადლიერების ნიშნად მთავრობის გადაწყვეტილებით ქვეყანა ნებაყოფლობით 500,000 ევროს შენატანს გააკეთებს ევროსაბჭოს ხაზინაში. დღეიდან 14 აპრილის ჩათვლით კი მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ახალგაზრდა ლიდერებს საქართველო მასპინძლობს. TBC ბანკი უზბეკეთის წამყვან გადახდის პლატფორმას ფეიმის ყიდულობს, რის შედეგადაც ბანკი 70%-ით ზრდის თავის მომხმარებელთა რაოდენობას და 3,5 მილიონზე მეტ ადამიანს მოემსახურება. ეროვნულმა ბანკმა მდგრადი დაფინანსების გზამკვლევი გამოაქვეყნა. ბანკების რეგულატორის ინფორმაციით გზამკვლევი აერთიანებს ყველა იმ შესაძლო ღონისძიებას, რომელთა განხორციელებაც დაგეგმილია ეროვნული ბანკის მიერ მდგრადი დაფინანსების მიმართულებით მომდევნო 3-4 წლის განმავლობაში და მისი მიზანი სანდო და პროგნოზირებადი გარემო შექმნა. საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენს ირაკლი ლექვინაძეს ახალი მოადგილე ხავს. გურამ გიორგაძემ ამ პოსტზე ზურაბ ძნელაშვილი ჩაანაცვლა, რომელმაც მუშაობა შემოსავლების სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილედ გააგრძელა. თავად გიორგაძე კი მანამდე შემოსავლების სამსახურის აუდიტის დეპარტამენტში მუშაობდა. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირში სანავთობო ბიტუმის მოხმარების ზრდას ვარაუდობენ. ვარაუდის საფუძველი საგზაო სამუშაოების გააქტიურებაა. საქართველოს ნავთობის და გაზის კორპორაციამ ბუნებრივი გაზის გაყიდვაზე აუქციონი გამოაცხადა. დიოს დამფუძნებელი კი ამბობს, რომ შრომის უსაფრთხოებასთან დაკავშირებული რეგულაციების შედეგად დაახლოებით 10%-ით პროდუქციის გაძვირება მოუხდებათ. მშვიდობისა, დიდი სტუმრიანობაა თბილისში საქართველოს მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ახალგაზრდა ლიდერებს მასპინძლობს. გლობალური ახალგაზრდა ლიდერები მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მიერ სხვადასხვა წლებში გლობალურ ახალგაზრდა ლიდერებად დასახელებული ქართველების, თქვენთვის კარგად ცნობილი პერსონების მასპინძლობით შედგება და მაინც მოდი კიდევ ერთხელ ჩამოთვალოთ უშუალოდ მასპინძლობას, ანუ მათ ვინც სხვადასხვა წლებში მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის მიერ საქართველოსდან იყვნენ დასახელებულები ვინ არიან. ესენი არიან პრემიერ-მინისტრი მამუკა ბახტაძე, თბილისის მერი კახაკალაძე, მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ფინანსური განვითარების საბჭოს წევრი ვერა ქობალია, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ნინო ზამბახიძე, აჭარის ჯგუფის აღმასრულებელი დირექტორი ვალერი ჩახერია და ანაკრია სიტის აღმასრულებელი დირექტორი ქეთი ბოჭორიშვილი. გუშინ საღამოს დაწყებული ვიზიტი ოფიციალურად სტარტს დღეს იღებს და ის 14 აპრილის ჩათვლით გაგრძელდება. ამ 4-დღიანი ვიზიტის ფარგლებში კი მსოფლიო ლიდერები საქართველოში ბიზნეს გარემოს და ქართულ კულტურას გაეცნობიან. შეხვდებიან ხელისუფლების წარმომადგენლებს, გაიმართება პანელური დისკუსიები და ოკუპაციის ზოლზე მცხოვრებ მოსახლეობას ესტუმრებიან. ალბათ თქმა საჭირო არ არის, მაგრამ Young Global Leaders-ი მსოფლიო ეკონომიკური ფორუმის ნაწილია და ის დაფუძნდა ჯერ კიდევ 2004 წელს იმისათვის, რომ მსოფლიო გამოწვევებზე პასუხი ქონოდა. Young Global Leaders-ის წევრები კი არიან მთავრობისა და ბიზნესის წარმომადგენლები, მათ შორის ნობელის პრემიის და ოსკარის ნომინაციის ლაურეატებიც, გაეროს კეთილინების ელჩები და სოციალური მეწარმეები მთელი მსოფლიოდან და თითოეული მათგანი დასახელებული არის ნოვატორული საქმიანობისათვის, პრობლემების მიმართ არაორდინალური მიდგომებისა და მათი უნარებისათვის აგონ ხიდები კულტურებს, ბიზნესებს, ხელისუფლებებსა და სამოქალაქო საზოგადოებას შორის. მოკლედ, 4-დღიანი ღონისძიების თანაპარტნიორები საქართველოს ბანკი, გალტენ ტაგარტი და თანაინვესტირების ფონდი იქნებიან ტურიზმის ადმინისტრაციასთან ერთად. ჩვენც არ მოგაკლებთ ამ დღეებში ინფორმაციებს, თუ ცოტა მოგვიანებითაც საინტერესო რესპონდენტებს და სიახლეებს ამ ფორუმის დახმარებით და მოკლედ საინტერესო დღეები გველდება, რა თქმა უნდა, საქმიანად. სტუმრიანობა თბილისში კი კიდევ ერთი თემის გარშემო და კიდევ ერთი სფეროს წარმომადგენლებისათვის იყო საინტერესო. საქართველოს თამბაქოს კონტროლის საერთაშორისო საპარლამენტო ფორუმს მასპინძლობს. ეს ფორუმი 2-დღიანია და მიზნად FCTC 2030-ის პარტნიორი ქვეყნების პარლამენტების გაერთიანებას ისახავს იმისათვის, რომ ინფორმაციისა და გამოცდილების გაზიარება, ინსტიტუციური გაძლიერება და თამბაქოს კონტროლის საკითხებში საპარლამენტო ქსელის ჩამოყალიბება მოხდეს. ფორუმი მასპინძლობს პროექტის პარტნიორი ქვეყნების პარლამენტის წევრებს, მათ შორის ჯადიდან, კამბოჯადან, კოლუმბიიდან, ეგვიპტიდან, იორდანიიდან, მადაგასკარიდან, ნეპალიდან და ასე შემდეგ. ძალიან ბევრი ქვეყნის წარმომადგენლებმა მოიყარა თბილისში თავი. FCTC 2030-ის პროექტის ფარგლებში კი საქართველო მიიჩნევა როგორც პარტნიორი და წამყვანი რეფორმატორი ქვეყანა თამბაქოს კონტროლის კანონმდებლობაში. არსებული სტატისტიკით სხვათა შორის ფორუმის შესახებ თამბაქოს მოხმარება მსოფლიოში სიკვდილის გამომწვევი მეორე მიზეზი
რაც ყოველწლიურად 7 მილიონზე მეტი ადამიანის გარდაცვალებას იწვევს. გაროს 2018 წლის მონაცემებს თუ ჩავხედავთ, საქართველოში წლიურად დაახლოებით 11,000 ადამიანი სწორედ თამბაქოსთან დაკავშირებული დაავადებების გამო იღუპება და მათ შორის 2,000-ზე მეტი სხვათა შორის არამწეველი გახლავთ. სტუმრების სამშობლოში ფინანსთა სამინისტროსა და ეროვნული ბანკის ხელმძღვანელები კი შტატებში გადანაწილდნენ ივანე მაჭავარიანი საერთაშორისო სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის ჯგუფის ყოველწლიურ საგაზაფხულო შეხვედრებში იღებს მონაწილეობას და ამ ვიზიტისას რამდენიმე შეხვედრა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტებსა და სხვადასხვა დონორი ორგანიზაციის წარმომადგენლებთანაც არის დაგეგმილი. სამინისტროს პრესამსახურის ინფორმაციით შეხვედრები მსოფლიოს ბანკის ვიცე-პრეზიდენტთან, საერთაშორისო სავალუტო ფონდის მმართველი დირექტორის მოადგილესთან და აღმასრულებელ დირექტორთან გაიმართება. ივანე მაჭავარიანი ასევე უნდა დაესწროს მსოფლიო ბანკის ხაზინის ფინანსების, კონკურენტუნარიანობისა და ინოვაციების სფეროში გლობალური პრაქტიკის მიერ ორგანიზებულ გვალმაგიდასაც და ამ შეხვედრაზე მთავარი თემა იქნება კაპიტალის ბაზრის განვითარება და ფინანსური ტექნოლოგიები, შესაძლებლობები და პრობლემები. ასევე მონაწილეობას მიიღებს ის შეხვედრაში, რომელიც მიეძღვნება მსოფლიო ბანკისგან გლობალურ ინიციატივას ადამიანური კაპიტალის განვითარების შესახებ. წინასწარი ინფორმაციით შეხვედრების ფარგლებში საუბარი საერთაშორისო საფინანსო ორგანიზაციების და დონორების ფინანსური მხარდაჭერით საქართველოში მიმდინარე პროექტებზე და პროგრამებზე უნდა იყოს, საომავლო თანამშრომლობის საკითხებზე და ასევე საქართველოში ეკონომიკური ზრდისა თუ უცხოური ინვესტიციების გაზრდის შესაძლებლობებზე. ასევე ქვეყანაში ეკონომიკური მდგომარეობის და მაკროეკონომიკური პარამეტრების თაობაზე. ამ მიმართულებით საერთაშორისო სავალუტო ფონდის და მსოფლიო ბანკის რეკომენდაციებსაც მოვისმენთ და შესაბამისი დელეგაცია უკვე საქართველოსის ჩამოიტანს. რეკომენდაციებზე, რომელიც პირდაპირ ან ირიბად შესრულების შემთხვევაში ამ ქვეყნის ეკონომიკაზე უნდა აისახოს, ზუსტად იმ ეკონომიკაზე, რომელიც სავალუტო ფონდის შეფასებით სხვათა შორის საქართველოს 47 პოზიციაზე ათავსებს მსოფლიოში ამა თუ იმ ქვეყნის ეკონომიკის ზრდის ტემპების შედარებისას. აი ამ შედარებას კი შეგვიძლია ვენდოთ განსხვავებით სხვა რეპლიკებისაგან, რომელსაც ამ დღეებში ვისმენთ ეკონომიკური ზრდის მოწინააღმდეგობასთან დაკავშირებით. სულ ახლახან საერთაშორისო სავალუტო ფონდმა ქვეყნების ეკონომიკური ზრდის განახლებული მაჩვენებლები დადო, რომლის მიხედვითაც 2018 წელს საქართველოს ეკონომიკა 4,7% არის გაზრდილი და ეს მაჩვენებელი გახდა საფუძველი სწორედ იმის, რომ 47 ადგილი დავიკავეთ საერთო სიაში. 2017 წელს ვიყავით 59 პოზიციაზე, არა და ეკონომიკური ზრდა მაშინ 4,8% იყო. სავალუტო ფონდის პროგნოზით 2019 წელს საქართველოს ეკონომიკა 4,6%-ით გაიზრდება და 2019 წელსვე ამ მონაცემით 42 ადგილზე ვიქნებით. 2018 წელს ყველაზე მაღალი ეკონომიკური ზრდა ლიბიაშია დაფიქსირებული და ის იყო 18%-იანი, რაც ლიბიის სამოქალაქო ომიდან თანდათან გამოსვლის შედეგად მიიჩნევა. მეორე ადგილზე კი რუანდა ხვდება 8,6%-ით. მეოთხე ადგილებს ბანგლადეში და ეთიოპია ინაწილებენ 7,7%-იანი ეკონომიკური ზრდით. საქართველოს სამეზობლოსაც რო ჩავხედოთ, 2018 წელს ყველაზე მაღალი ზრდა იყო სომხეთში 5%-იანი. ამაჩვენებლით სომხეთი მსოფლიოში 38 პოზიციაზეა, 2,6%-ით გაიზარდა თურქეთის ეკონომიკა, რუსეთის შემთხვევაში ზრდა იყო 2,3% და აზერბაიჯანის ეკონომიკის ზრდის მაჩვენებელი 1,4% გახდათ. 2018 წელს ყველაზე მეტად 18%-ით ვენესუელას ეკონომიკა შემცირდა და მას მოყვება ისევ კლების დინამიკით 12%-იანი შემცირებით დომინიკა. სავალუტო ფონდის პროგნოზით სხვათა შორის 2019 წელს ყველაზე სწრაფად განას და სამხრეთ სუდანის ეკონომიკები უნდა გაიზარდოს და საშუალო ზრდა წინასწარი პროგნოზით 8,8% იქნება. კიდევ ერთ რეიტინგში წავიწყეთ სხვათა შორის წინ ევროპის პალატის მიერ გამოქვეყნებული ევროპის საუკეთესო ქვეყნების ბიზნესისათვის 2019 რეიტინგის თანახმად საქართველოს რეიტინგი წინა წელთან შედარებით არის 2 ადგილით გაუმჯობესებული და მე-18 ადგილიდან მე-16-ზე გადმოვინაცვლეთ. რეიტინგში ევროპის 46 ქვეყანაა მოხვედრილი. 2019 წელს საქართველოს სარეიტინგო ქულა გაუმჯობესდა 1,98 პუნქტით და 71 ქულა შეადგინა სრულად. ევროპის საუკეთესო ქვეყნები ბიზნესისათვის 2019 წლის რეიტინგში რეგიონის ქვეყნებს შორის ლიდერობა ვინარჩუნებთ. რეიტინგში წინ უსწრებს ისეთ ქვეყნებს, როგორც არის მაგალითად ლიეტუვა, რომელიც მე-18 ადგილზეა და იმოდით ჩავყვეთ დაახლოებით როგორ მიყვება რეიტინგულად ქვეყნები ჩაუნათვას. ლიეტუვას შემდეგ ლატვია არის მე-19 ადგილზე, მას პოლონეთი მოყვება, შემდეგ არის სლოვენია, ჩეხეთი, სლოვაკეთი, ბელორუსია, ხორვატია, მაკედონია, უნგრეთი, თურქეთი, სომხეთი, ყაზახეთი, მოლდოვა, რუსეთი, აზერბაიჯანი და უკრაინა.
მოგეთ ამ ყველა ქვეყანას ჩვენ უსწრებთ. რეიტინგის ლიდერი კი დანია 86 ქულით, რომელსაც ნორვეგია და შვედეთი მოჰყვებიან და რეიტინგში ბოლო პოზიციაზე 46 პოზიციაზე არის უკრაინა. ევროპის პალატის 2019 წლის კვლევა ევროპის საუკეთესო ქვეყნები ბიზნესისათვის ჯამში კარგად რომ გავიკოთ, რას ნიშნავს ეს რეიტინგი, აფასებს ბიზნესის მთლიან კონტექსტს, რომელიც შედგება კორპორატიული გარემოს, კანონმდებლობის, სამთავრობო პოლიტიკის, სოციალური გარემოს და პირობებისაგან, რომლებიც შესაძლებლობას აძლევს, ან პირიქით შეიძლება ხელსაც უშლიდეს კერძო სექტორს, როგორც ბიზნესის დაწყობის, ასევე წარმოებისა და გაფართოების თვალსაზრისით, როგორც მოკლე, ასევე გრძელვადიან პერიოდში. ქვეყნებისათვის მინიჭებული სარეიტინგო ქულა 0-დან 100 ქულამდე განისაზღვრება, სადაც 0 ქულა არის ყველაზე ცუდი მდგომარეობა ქვეყანაში არსებული ბიზნესის გარემოს კუთხით და 100 ქულა საუკეთესოა. შეგახსენებთ, რომ ჩვენი ქულა იყო ზუსტად 71. მოგეთ, ასეთი ამბები გვაქვს, შესაძლოა რეიტინგები უფრო სახალისოა, თან თუ კარგი რიცხვები გვაქვს და კარგ ამბებზე მეტყველებენ, მით უმეტეს მოგწონს, მაგრამ რეალობაც არ უნდა დაგაუწყდეს და გუშინდელი საყოველთაო პერფორმანსის ფონზე, რომელიც ამ დამტრეული მანქანების შუა ცენტრში განაწილებით გამოიხატა, არანაკლები პერფორმანსი იყო საზოგადოებისათვის არაერთგვაროვანი რეაქციებით ამ ყველაფერზე სოციალურ ქსელებში და ამ დროს ცხადია მოძრაობის წესების დაცვაზე мотиваცია ნაკლებად იყო გაღუებული, ან ზოგადად მოწესრიგებულ საგზაო მოძრაობაზეც ბევრი არავის ულაპარაკი არა და ფაქტია, რომ თბილისის ქუჩებში გადაადგილება ფაქტობრივად შეუძლებელი ხდება. ჯერჯერობით ნებისმიერი ტრანსპორტით და ფეხითაც კი, ჰაერში თუ ვინმე გადაადგილდებით, ეგ არ ვიცი. თბილისის მაცხოვრებლებისგან ხშირად მოისმენთ ხოლმე წუწუნს, რომ დატვირთულია საგზაო მოძრაობა და არც თუ ისე უსაფრთხო. მოკლედ, საცობები გზების გარკვეულ მონაკვეთებზე ქალაქისათვის ჩვეული ყოველდღიურობა გახდა და შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემებით ავტოპარკი ქვეყანაში ყოველწლიურად მზარდია. ეს კი იმას ნიშნავს, რომ კიდევ უფრო გაიზრდება გადაადგილების პრობლემა, რაც პრობლემას გაართულებს და რთულად სამართავს გახდის როგორც საპატრულო პოლიციისათვის, ასევე ზოგადად ადამიანებისათვის, რომლებსაც ერთი ადგილიდან მეორე ადგილამდე მისვლა უნდათ. ამ საკითხთან დაკავშირებით IPM Market Intelligence კავკასუსმა თბილისის მოსახლეობასთან ჩაატარა გამოკითხვა და ამ კვლევაში მონაწილეობა ჯამში მიღებული აქვს 600 თბილისში მაცხოვრებელს. კვლევამ გამოავლინა, რომ გართულებული საგზაო მოძრაობის გამო საგზაო ტრანსპორტით მგზავრობის დროს კვირის განმავლობაში თბილისის მაცხოვრებლები ძალიან დიდ დროს, საშუალოდ დღეში 147 წუთს ხარჯავენ, ანუ დაახლოებით 2 საათნახევარს ხარჯავენ ადამიანები სწორედ საცობის გამო. 35 და უფრო მაღალი ასაკის რესპონდენტები კი აღმოჩნდა, რომ ორჯერ უფრო მეტ დროს კარგავენ საცობში, დაახლოებით 3 საათს და 39 წუთს, ვიდრე მაგალითად 18 და 34 წლის რესპონდენტები, მათი საშუალო დროის დანაკარგი გამოვიდა საათი და 40 წუთი. ასევე ქალები უფრო დიდ დროს ხარჯავენ მგზავრობაში გართულებული საგზაო მოძრაობის გამო, დაახლოებით და საშუალოდ 3 საათი, ვიდრე კაცები ამ შემთხვევაში 2 საათიანი საშუალო დრო გამოვიდა. რესპონდენტებმა კითხვაზე პასუხისას ასეთი პოზიციები დააფიქსირეს, კითხვა კი ასეთი იყო, რაში დახარჯავდნენ ამ დროს საგზაო მოძრაობის გამო, რომ არ კარგავდნენ და აღმოჩნდა, რომ თბილისელებისთვის ყველაზე პოპულარული ალტერნატიული აქტივობები დასვენება და გართობა. ასეთი პასუხი 65,2% დააფიქსირა. ნაცნობ მეგობრებთან ურთიერთობა კი ამ დროში, რასაც ისინი საცობში ატარებენ, 45,8% აფიქსირებს. იმისთვის, რომ საზოგადოებრივი ტრანსპორტით გადატვირთულობა უფრო მარტივი და საცობების გვერდის ავით ხდებოდეს, თბილისის მერია ეგრეთ წოდებული ბასლაინების მკაცრად გაკონტროლებას იწყებს და ჭკვიან კამერებს ყიდულობს იმისათვის, რომ შესაბამისად ეს კონტროლი მოხდეს და ამაზე ხარჯავს 4 მილიონ ლარს. კახა კალაძემ გუშინ თქვა, რომ ტენდერი გამოცხადება სწორედ ამ საკითხის გადასაწყვეტად და მერი იმედოვნებს, რომ ეგრეთ წოდებული ჭკვიანი კამერების დაყენება დარღვევებს გამოავლენს და თბილისში ტრანსპორტის პრობლემის მოგვარებას ხელს შეუწყობს. ჩვენ ვაცხადებთ ტენდერს საავტობუსო ზოლებზე და ველობილიკებზე უსაფრთხოების კამერების დაყენების მიზნით. ავტობუსის ზოლი რო არის განსაზღვრული, ეს არის მხოლოდ ავტობუსისთვის და არა ნებისმიერმა ადამიანმა იაროს, რაც დღეს ხდება კოსტავა-შარტავაზე. იგივე ველობილიკებზე ნახეთ, უბრალოდ საპარკინგეთ აუთ გადაქცეული. შესაბამისად, ეს ვიდეო კამერები, რომელიც დამონტაჟდება, იქნება ჭკვიანი კამერები და რა თქმა უნდა ჯარიმები. ეს ტენდერიც და თბილისის მერი არც უტენდერო შესყიდვებზე ამბობს უარს, საიმისოდ რომ გუშინდელი მაგალითიდან გამომდინარე, ისევ საზოგადოებრივი ტრანსპორტის პრობლემა თუნდაც 1 წლის წინ გამორჩენილი ან დაწყებული საბოლოო ჯამში, როგორც იქნება გადაწყდეს.
2018-2019 წელს 100 მილიონი დაიხარჯება მეტროში. ეს არის როგორც მეტროს ვაგონების რეაბილიტაცია, ასევე სიგნალიზაცია, ვენტილაციის პროექტის განხორციელება და ამ ყველაფრის მოწესრიგება. ამდენი ხნის განმავლობაში, ესე იგი, რამოდენიმე ჩამონგრეული მეტროსადგური ვერ გავაკეთეთ გარკვეული პრობლემების გამო. ხან პროექტი არ ვარგა, ან ისეთ პროექტს მოგვაწვდიან, რომ იმის გაკეთება სირცხვილია უბრალოდ, ხან არის ტენდერი ვარდება, ამიტომ ჩემი თხოვნა არის ირაკლი, რომ რაც შეიძლება სწრაფად გააკეთეთ პირდაპირ შესყიდვები, იმიტომ ამას საზოგადოება უყურებს. 1 წელი გავიდა, ვარკეთილის ჩამონგრეული ჭერი ვერ გაგვიკვეთებია და სირცხვილია. და ისევ ტენდერით თბილისის მეტროში 4 ახალი შემადგენლობის დამატების მიზნით სწორედ ტენდერი გამოცხადდა და მისი ღირებულება 20 მილიონი ლარი იქნება. თბილისის მერი ამბობს, რომ ვაგონების მოდერნიზებისა და სადგურების რეაბილიტაციის შემდეგ მეტროში მოწდის დრო 3 წუთზე ნაკლები გახდება და აღნიშნავს, რომ ბოლო დროს მეტროში არსებულ მდგომარეობასთან და ვაგონების დიზაინებთან დაკავშირებით ინფორმაცია ხშირად ვრცელდება, თუმცა მსგავსი შემთხვევები წლების წინაც ხდებოდა და კალაძე იმასაც ამბობს, რომ მათი მიზანი, ანუ დედაქალაქის მთავრობის მიზანი ასეთი პრობლემები მთლიანად იყოს აღმოფხვრული, რაც მეტროსთან დაკავშირებით იქნება თბილისში საზოგადოებრივი ტრანსპორტი ჯამში მოწესრიგდეს და გადაადგილება ამ ხრივ იყოს მარტივი. სხვათა შორის თბილისის მეტროში მგზავრთნაკადი, როგორც კალაძე ამბობს, მზარდია. 3 წლის განმავლობაში მგზავრთა რაოდენობა 100,000-ით არის გაზრდილი. კალაძემ გუშინ თქვა, რომ 2016 წელს დღეში მგზავრის საშუალო რაოდენობა იყო 273,000. 2019 წელს კი 100,000-ით არის მომატებული, ანუ 373,000 მგზავრი გადაადგილდება ყოველდღიურად მეტროთი. არსებული სტატისტიკით 2017 წელს 326 დაზიანებაა დაფიქსირებული, მათ შორის მგზავრების ევაკუაციის 95 შემთხვევა. 2018-ში კი 305 დაზიანება აღირიცხა, მათ შორის მგზავრთა ევაკუაციის 92 შემთხვევა დაფიქსირდა. 2019-ში ამ დროისათვის 100 შემთხვევა გვაქვს და მგზავრების ევაკუაცია უკვე 26 ჯერ მოხდა მეტროში არსებული პრობლემების გამო. კიდევ ერთი სუპერსიახლე გვაქვს სხვათა შორის საზოგადოებრივი ტრანსპორტის მიმართულებით. ავტობუსებში ქალი მძღოლების რაოდენობა იზრდება და მუნიციპალური ტრანსპორტის მძღოლის პოზიციაზე კიდევ 6 თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში გადამზადების პროგრამის წარმატებით გავლის შემდეგ დასაქმდა. ამ გადამზადების სპეციალურ კურსს სატრანსპორტო კომპანია და ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი ახორციელებენ და თბილისის ხელმძღვანელობის მთავრობის ხელმძღვანელობის თქმით, პროგრამა ჯამში 21 ქალს აქვს გავლილი და მათ მიიღეს D კატეგორიის მართვის მოწმობაც. სასიამოვნო ინფორმაცია გვაქვს, ქალბატონი ქალი მძღოლები შემოგვემატა ჩვენს სატრანსპორტო კომპანიაში საზოგადოებრივ ტრანსპორტზე დამატებით 6 ქალი დაემატება. საინტერესო პროგრამა არის გადამზადების, რომელსაც ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკთან ერთად ვახორციელებთ, მათი დაფინანსებით ხდება. 21-მა ქალბატონმა უკვე დადებითად გაიარა ეს გადამზადება, D კატეგორიის მართვის მოწმობაც მიიღეს და ახალი ავტობუსები, რომელიც უახლოეს დღეებში უკვე ჩამოვა თბილისში, ბევრი ჩამოსულია, უბრალოდ კიდევ ველოდებით დამატებით გვექნება შესაძლებლობა, რომ ქალბატონები მოემსახურებიან ჩვენი ქალაქის მოსახლეობას, ავტობუსის მძღოლები იქნებიან, რაც ძალიან საინტერესოა და ძალიან კარგია. კარგი ამბებია და იმედია დანარჩენიც ასეთივე ენთუზიაზმით სავსე სიახლეები გვექნება მთელი დღის განმავლობაში კი იქამდე ბიზნეს ამბებს გადავხედოთ. სულ რამდენიმე წამში ძალიან საინტერესო კოლას გთავაზობთ. ვახუშტის ხიდის რეაბილიტირებულ ნაწილზე საავტომობილო მოძრაობა დღეიდან აღდგება. პირველი ეტაპის სამუშაოები დასრულებულია და ახლა ხიდზე რეაბილიტაციის მეორე ეტაპი უნდა დაიწყოს. ჯანდაცვისა და სურსათის უნებლობის საკითხებში ევროკომისარი საქართველოს მთავრობას თამბაქოს კონტროლის შესახებ მოსახლეობასთან კომუნიკაციის გააქტიურების მოუწოდებს. რუსთავის მოსახლეობა კი ციხის მშენებლობას აპროტესტებს და ისინი შეხვედრას ადგილობრივი მთავრობის წარმომადგენლების შემდეგ უკვე იუსტიციის მინისტრთან ითხოვენ. საქართველოს მომდევნო წლის გაზაფხულზე თბილისის მშვიდობის ფორუმს უმასპინძლებს. პრემიერი ამბობს, რომ საქართველოს მიზანია წვლილი შეიტანოს რეგიონის მშვიდობასა და სტაბილურობაში. ყველა ქვეყანას მივცეთ ჯერ აუთვისებელი შესაძლებლობების გამოყენების შესაძლებლობა. ბახტაძემ ევროპის საბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ხდომაზე თქვა, რომ საქართველოს ბოლო 20 წელია სარგებელს იღებს და მადლობის ნიშნად მთავრობის გადაწყვეტილებით ნებაყოფლობით 500,000 ევროს შენეტანს გააკეთებს ევროსაბჭოს ხაზინაში. პრემიერმა ასევე აღნიშნა საქართველოს პოზიციაზე რუსეთის მიერ საწევროს გადაუხდელობასთან დაკავშირებით.
ბოლო წლის განმავლობაში ჩემი ქვეყნის მიერ მიღწეული წარმატება ეკუთვნის საქართველოსაც და ევროსაბჭოსაც. ამიტომ ორივემ შეიძლება ვიამაყოთ ამით. ჩვენ ერთად შევძელით შეგვექმნა სახელმწიფო, რომელიც თვალსაჩინო დემოკრატია ჩამოყალიბდა ორ კონტინენტს შორის და აკავშირებს ევროპას აზიასთან. გამოწვევებით ახსავსე რეგიონში საქართველოს გააჩნია იმის ამბიცია, რომ მშვიდობიანი არსებობის წესები დაამკვიდროს და დემოკრატიის მოდელი შექმნას. ეკონომიკის ამდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი ქობულიაკი მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მასშტაბური ტურისტული გამოფენის ბაზრობის ITB ბერლინის მმართველ მენეჯერებს შეხვდა, რომლებიც საქართველოში სამუშაო ვიზიტით ჩამოვიდნენ. სამინისტრო ავრცელებს ინფორმაციას და თავადვე წერენ, რომ შეხვედრაზე მხარეებმა 2022 წელს ამ გამოფენის ფარგლებში საქართველოში გამოფენის ოფიციალური მასპინძელი ქვეყნის სტატუსის მინიჭებაზე ისაუბრეს, რაც საქართველოს როგორც ტურისტული ქვეყნის ცნობადობა საერთაშორისო მასშტაბით გაზრდის. გერმანელი სტუმრები ვიზიტის ფარგლებში თბილისსა და მცხეთასაც დაათვალიერებენ და ისტუმრებიან თელავს, წინანდალს და სიღნაღს. პარლამენტის გარემოს დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე დაცული ლანდშაფტის ტერიტორიაზე ენერგეტიკული პროექტების განხორციელების წინააღმდეგია. კახა კუჭავას თქმით, ერთადერთი გამონაკლისი შეიძლება იმ პროექტებთან მიმართებაში დაიშვას, რომელიც ადგილობრივი მოსახლეობის ინტერესებს შეესაბამება. კუჭავა ამბობს, რომ როდესაც კანონპროექტში წერია მასშტაბური ენერგეტიკული პროექტები, ეს სიტყვა აუცილებლად უნდა იყოს ამოღებული. და თუ ენერგოპროექტის განხორციელება საჭიროებიდან გამომდინარე არის განსაკუთრებული ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ასეთ შემთხვევაში შესაძლოა გარკვეული გამონაკლისები დაიშვას. ის ასევე აღნიშნავს, რომ აუცილებელი არ არის იყოს ჰესი, შეიძლება დამონტაჟდეს მზის პანელები და ასე შემდეგ, თუმცა ამის მიუხედავად ის საკანონმდებლო ინიციატივა, რომელიც პარლამენტში განიხილება, მისი შეფასებით აუცილებლად შესაძლებელია. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირში სანავთობო ბიტუმის მოხმარების ზრდას ვარაუდობენ. ვარაუდოს საფუძველი კი საგზაო სამუშაოების გააქტიურება. ბიტუმის მოხმარება ძირითადად გზების მშენებლობისას და ასფალტის წარმოებისას ხდება. მიმდინარე ეტაპზე კი სეზონის ამ დროისათვის საკმაოდ მაღალი მოხმარებაა დაფიქსირებული განმარტყავენ კავშირში. 2019 წლის პირველ კვარტალში სანავთობო ბიტუმის იმპორტმა 19,2 ტონა შეადგინა, რაც 10,1 ტონით მეტია გასული წლის ანალოგიური პერიოდის მაჩვენებელზე და მხოლოდ მარტში საქართველოში სანავთობო ბიტუმის იმპორტმა 7,9 ტონა დააფიქსირა. ეს იმპორტის 98,7%-ს ირანიდან შემოსული ბიტუმი წარმოადგენს. დუბაიში ყოველწლიური საინვესტიციო ფორუმი მიმდინარეობს. მსოფლიოს ერთ-ერთ ყველაზე დიდ ბიზნეს შეხვედრაზე საქართველოს წელს მეორედ უკვე საგამოფენო სივრცე ეთმობა. საინვესტიციო ფორუმის მონაწილეებს კი აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის მინისტრის მისასალმებელი სიტყვა ხვდა. ჯაბა ფუტკარაძე აჭარის საინვესტიციო პოტენციალზე, ეკონომიკურ პროცესებზე გაამახვილა ამ გამოსვლისას ყურადღება და სპეციალური პრეზენტაციით ბიზნეს სექტორის წარმომადგენლები აჭარაში მიმდინარე და დაგეგმილ საინვესტიციო პროექტებთან დაკავშირებით გეგმოვან პრეზენტაციების გამართვას. დუბაის საინვესტიციო ფორუმზე ყოველწლიურად მსოფლიოს უმსხვილესი საინვესტიციო კომპანიები, ორგანიზაციები, ინვესტორები და ექსპერტები იღებენ მონაწილეობას, რომლის ფარგლებშიც ქვეყნების საინვესტიციო კლიმატის შესაძლებლობებისა და პროექტების გაცნობის შესაძლებლობაა. წელს პირველად ვილნიუსიდან ბათუმის მიმართულებით ჩარტერული ფრენები იწყება. ტუროპერატორ ტესტურის წარმომადგენლები, რომლებიც ფრენებს ბათუმის მიმართულებით სექტემბრიდან დაიწყებენ, 20-მდე ტურისტული კომპანიის წევრთან ერთად აჭარის ტურისტულ შესაძლებლობებს ეცნობიან. თონიკე რიჟვაძემ გააკეთა ამასთან დაკავშირებით განცხადება და ის ამბობს, მნიშვნელოვანია ის სტრატეგიული ქვეყნები და ტურისტული ბაზრები, საიდანაც ახალი ტურისტული ნაკადები უნდა იყოს მოძიებული. ლიეტუვასთან აქტიურად მიმდინარეობს ამავე დროს თანამშრომლობა, როგორც სარეკლამო კუთხით, ასევე კომუნიკაციის თვალსაზრისით და შემოდგომისათვის მისი თქმით უკვე პირდაპირ ჩარტერული რეისები უნდა გაჩნდეს. გასულ წელს აჭარაში ლიეტუვიდან საერთაშორისო ვიზიტების რაოდენობა 33%-ით გაიზარდა. რუსთავში ჭყონდიდელის დასახლებაში აქცია გაიმართა. მოსახლეობა ციხის მშენებლობის შეჩერებას, სახელმწიფოსგან რეაგირებას და იუსტიციის მინისტრთან შეხვედრას ითხოვს. აქციის მონაწილეებთან შესახვედრად გუშინ ქალაქის მერი მივიდა და თვითმმართველობის წარმომადგენლები პროტესტის მიზეზთან დაკავშირებით ამ აქციის მონაწილეებს შეხვდნენ.
როდესაც ესეთი მშენებლობა ტარდება, აუცილებელია გამოფიტვა კვლევა და იმ აზრის დაფიქსირება, აუცილებლად რაც მოსახლეობას გააჩნია და სამართლებრივ ფორმასაც მივყვებით, ხო? იქ ადამიანებს, რომლებმაც თქვათ რადიკალურ ნაბიჯს შეიძლება მიმართოს და ის რომ მათი ბებია ბაბუები ცხოვრობენ და ბინის გაყიდვა სადონ და სხვა ადგილზე გადასვა, მათ ამის საშუალება აღარ აქვს, იმიტომ რომ უძრავი ქონების ფასმა რადიკალურად გაბრა დაიწია და ფასი ძირს დაეცა. ესეც რა თქმა უნდა ის სამართლებრივი ფორმა, რომელიც სამართლებრივ ფორმაშიც შეიძლება რომ პეტიციის ავტორებმა და მოსახლეობამ სწორი მიმართულებით მივმართოთ და მოვითხოვოთ აი ეს ყველაფერი ანგარიში და ანალიზი. Ციხის მშენებლობას პირველ რიგში იმიტომ რომ ინფორმაცია საერთოდ არაფერი არ უნდა მოსახლეობას ისე დაიწყოს ამ მშენებლობა და სანამ ჩვენ არ მოვიძეთ ეს ინფორმაცია მანამდე არც ბანერი არ არის გამოწყობილი. ჩემთვის პირადად ძალიან მიუღებლად მიმაჩნია, რომ განვითარების პერსპექტივას ვერ ხედავთ ციხე და ადგილობრივი მოსახლეობა, როდესაც დაშორებული მანძილი ციხის კედელსა და ადგილობრივი მოსახლის საცხოვრებელ სახლს შორის არის სადღაც 20-25 მეტრა, ეს გამოიწვევს ძალიან ბევრ შეფერხებას საცხოვრებელი ადგილის. რუსთავში მშვიდობის ქუჩაზე უკვე 1 წელია სარეაბილიტაციო სამუშაოები მიმდინარეობს და ტენდერის მიხედვით ინფრასტრუქტურული პროექტი გასული წლის აგვისტოს ბოლოს უნდა დასრულებულიყო, თუმცა მე-7 თვეა გასული და სამუშაოები ჯერ კიდევ მიმდინარეობს. გზის საფარის პირველი ფენა დაახლოებით 1 თვის წინ დაიგო და როგორც ინფორუსთავი აღნიშნავს, იმის გამო რომ სამუშაოები უხარისხოდ განხორციელდა და ასფალტი ისევ ასაყრელი გახდა. მშვიდობის ქუჩა მე-3 თვეა გადაკეტილია, რის გამოც სატვირთო ავტომობილები დავით გარეჯის ქუჩით გადაადგილდებიან, რაც მოსახლეობის პროტესტს იწვევს. ამ დროისათვის კიდევ უცნობი რჩება, როდის მოახერხებს მოსახლეობა ამ ქუჩაზე გადაადგილებას და ინფორუსთავი წერს, რომ სამუშაოებისათვის ქალაქის ბიუჯეტიდან 1,221,776 ლარი 1 წლის წინ არის გამოყოფილი. სამუშაოების ვადაში შეუსრულებლობის გამო კი კომპანიას ჯარიმები ეკისრება. გადამარჩინეთ მეგობრის გადარჩენით, ასე ქვია კამპანიას, რომელიც თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტებმა მეგობრის გადასარჩენა წამოიწყეს. ამ კამპანიის ფარგლებში სტუდენტები სხვადასხვა აქტივობით 21 წლის გიორგი კალიევის მკურნალობისათვის საჭირო თანხის აგროვებას ცდილობენ. მწვავე ლეიკემიის დიაგნოზი ივლისში დაუსვეს მას. ამჟამად ის თურქეთში წინა საოპერაციო პროცედურებს გადის და როგორც მეგობრები აცხადებენ, ოპერაციისათვის საჭირო თანხების მობილიზება უკვე მოხერხებულია, თუმცა ათობით 1000 დოლარი ოპერაციის შემდეგ რეაბილიტაციისათვის არის საჭირო. აქტივობის ფარგლებში სტუდენტების ორგანიზებით 14 აპრილს არტ-ჰოლში ილუზიონისტების შოუ გაიმართება და მასში მონაწილეობას 11 ილუზიონისტი მიიღებს. ბილეთის ფასი კი 10-დან 20 ლარის ფარგლებში იქნება. შემოსული თანხა სრულად გიორგის ოპერაციის შემდგომ რეაბილიტაციას მოხმარდება. ბილეთების შეძენა ბილეთები ჯიზია შესაძლებელი. 21 წლის კოსმოსელი ბიჭის გადასარჩენად კი მსურველებს თანხის ჩარიცხვა ეკრანზე მითითებულ ანგარიშის ნომერზე შეუძლიათ. გალფი და ეროვნული ბიბლიოთეკა HUECK-ის წიგნის ფარგლებში 150 სოფლის წიგნით მომარაგებას გეგმავს. პროექტი, რომელიც სტარტს 23 აპრილს აიღებს და ტრადიციულ სახეს მიიღებს, მიზნად წიგნის პოპულარიზაციას და გავრცელებას ისახავს. კომპანია გალფი ამ მიზნით ჩართული იყო სხვადასხვა პროექტებში და წინა წლებშიც ამარაგებდა სოფლებს, რა იგეგმება უკვე მიმდინარე წელს და რაც გულისხმობს წიგნის საერთაშორისო დღე, მარიამ ადამია მოგუყვება დეტალებს. სოფლიოს არაერთ ქვეყანაში არსებობს ერთი ძალიან ძვირფასი და თანაც ძალიან იაფი ტრადიცია – წიგნის ჩუქების დღე. ერთი დღე, როდესაც ადამიანებს ჩუქნი ყველაფერს ერთად, ცოდნასაც და განცდასაც, სიყვარულსაც და ტკივილის გაძლების სწავლასაც, ნივთს, ჩაფიქრებას, დაკვირვებასა და გაკვირვებასაც კი. ტრადიციის დამკვიდრების იდეა საქართველოში გიორგი კეკელიძეს ეკუთვნის, ხოლო კონკრეტულ თარიღად 23 აპრილი შეირჩა. წიგნისა და საავტორო უფლებების საერთაშორისო დღე. ტრადიციის ძალაში შესვლამდე სულ უფრო ცოტა დრო რჩება. წიგნის მჩუქებლების, მიმღებების და იდეის გულშემატკივრების წრეგი ყოველდღიურად იზრდება. გულისხმობდა იმას, რომ ჩვენ ერთმანეთისთვის და საზოგადოებისთვის შეგვიხსენებინა წიგნის მნიშვნელობა და ამ სახალისო ფორმით საბოლოო ჯამში დიდი მიზნისთვის მიგვეღწია. და ვფიქრობ, რომ გაამართლა უკვე, მიუხედავად იმისა, რომ ჯერ ეს დღე არ დამდგარა, არაერთი კომპანია ჩაერთო, უამრავი გამოწვევა არის სოციალურ ქსელში და ძალიან მახარებს ის, რომ ადამიანებს ჯერ კიდევ ახსოვთ წიგნის მნიშვნელობა.
იდეის გულშემატკივარია კომპანია Galfi, რომელიც მიმდინარე წელს ეროვნულ ბიბლიოთეკასთან ერთად 150 სოფლის წიგნით მომარაგებას გეგმავს. მანამდე კი ერთად პროექტის HUECK-ის წიგნის პრეზენტაციას უმასპინძლეს, სადაც მის მნიშვნელობაზე და სამომავლო გეგმებზე ისაუბრეს. უფრო კონკრეტულად კი წიგნის საერთაშორისო დღესთან დაკავშირებით Galfi-ის სადგურებზე მომხმარებლებისათვის წიგნები დარიგდება და კომპანია ამ გზით ხელს შეუწყობს წიგნის პოპულარიზაციას ქვეყანაში. HUECK-ის წიგნის პროექტში ჩართვაც სწორედ ამიტომ მოხდა, რომ ჩვენ ისე ვაპირებთ შევიდეთ ძალიან ბევრ სოფელში, დაახლოებით 150 სოფელი გვაქვს გეგმაში ამ წელს და სოფლებს კიდევ მოვამარაგებთ წიგნები. სურს რაც შევა მეტ ადამიანს ჰქონდეს საშუალება გაეცნოს თანამედროვე ლიტერატურას, იქნება ეს ბიზნეს ლიტერატურა, სამოტივაციო თუ კიდევ მრავალი სხვა სფერო. 23 აპრილი ძალიან მნიშვნელოვანი დღე იქნება მთელი საქართველოსთვის და წიგნიერებისთვის. თბილისის მულტიფუნქციური ბიბლიოთეკების გაერთიანება თავის დამფუძნებელთან თბილისის მერიასთან ერთად რამდენიმე აქტივობას გააკეთებს, რაც იქნება ძალიან ქმედითი და ღირებული მოსახლეობისთვის. მათ შორის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი თქვენ იცით, რომ რამდენიმე დღის წინ გაქურდეს ვეჯინის, სოფელ ვეჯინის ბიბლიოთეკა და თბილისის მერია მულტიფუნქციურ ბიბლიოთეკებთან ერთად სრულად აღწურვავს ახალი წიგნებით ამ სოფლის ბიბლიოთეკას. გარდა ამისა, პროექტ წიგნიერის ფარგლებში კომპანია Galfi 2019 წელს კვლავ აქტიურად იქნება ჩართული წიგნის გავრცელების კამპანიაში და რეგიონების სკოლებსა და ბიბლიოთეკებს სისტემატიურად მიაწვდის წიგნებს. Galfi ასევე საწვავით მოამარაგებს მაღალმთიან სკოლებს, სადაც მოსწავლეებისა და პედაგოგების ტრანსპორტირების პრობლემაა. ინფორმაციისათვის გასულ წელს პროექტის ფარგლებში 120 სოფელი მომარაგდა, ხოლო წელს 150 სოფლის მომარაგება იგეგმება. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ახლა ამინდის პროგნოზის გაცნობის დრო არის. გარემოს ეროვნული სააგენტო კი გვატყობინებს, რომ ამინდი საქართველოში განპირობებული იქნება სამხრეთ რაიონებიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების და ამიერკავკასიის ჩრდილოეთით მდგარი შედარებით ცივი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. საქართველოში მოსალოდნელია დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატება, უმეტეს რაიონში იქნება ხანმოკლე წვიმა, ზოგან ელჭექი იქროლებს დასავლეთის მიმართულების ქარიც. სოხუმში 22 გრადუსია ნავარაუდები, ბათუმში 20 გრადუსი იქნება, ქობულეთშიც 20 გრადუსამდე გათბება ჰაერი და ხანმოკლე წვიმას ელოდებიან ამ ქალაქებში, ისევე როგორც ქუთაისში, სადაც 25 გრადუსი დაფიქსირდება, იწვიმებს ზუგდიდშიც და 24 გრადუსია ნავარაუდები. ანაკლიაში 20 გრადუსი იქნება მცირე წვიმის ფონზე, ოზურგეთში ასევე ხანმოკლე წვიმა და ელჭექია მოსალოდნელი. ონში 22 გრადუსი იქნება და ხანმოკლე წვიმა, გორშიც ასევე 22 გრადუსი დაფიქსირდება, ცხინვალში 21 გრადუსამდე გათბება ჰაერი, მარნეულში 24 გრადუსია ნავარაუდები და რუსთავში 23, უმეტესად უნალექოდ ჩაევლის მარნეულსა და რუსთავში დღე. ახალციხეში 20 გრადუსი იქნება, ხანმოკლე წვიმის და ელჭექის ფონზე, ბორჯომში 22, აქაც მცირე წვიმა და ელჭექია ნავარაუდები, პაკურიანში 15 გრადუსამდე გათბება ჰაერი და იწვიმებს, ახალქალაქში ხანმოკლე წვიმა იქნება და ელჭექი და მაქსიმალური ტემპერატურა 16 გრადუსია ნავარაუდები, სტეფანწმინდაში კი 12 გრადუსი დაფიქსირდება. თელავში დღის მეორე ნახევრიდან ხანმოკლე წვიმა და ელჭექია მოსალოდნელი, დღის განმავლობაში კი მაქსიმალური ტემპერატურა 22 გრადუსი იქნება. რაც შეეხება თბილისს, დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, ხანმოკლე წვიმა და ელჭექია ნავარაუდები დედაქალაქში, იქროლებს ჩრდილო-დასავლეთის მიმართულების ქარი და ჰაერის ტემპერატურა მაქსიმუმ იქნება 21 გრადუსი. კარგი განწყობა და ამინდი მინდა გისურვოთ დღევანდელ დღეს და ვიდრე სარეკლამო პაუზაზე გავალთ, ამაში ვეცდებით, რომ ჩვენც დაგეხმაროთ აჭარის სახელი საიმი ჯორგოლი უნდა შემოგთავაზოთ, რომელიც რეგიონის პოპულარიზაციისათვის ადგილობრივმა ხელოვანებმა შექმნეს. გადაღებაში ჩართულები იყვნენ მოქალაქეები, ოპერატორები, მემონტაჟერი, მოკლედ ყველა ვისაც რა შეეძლო. მუსიკალური გაფორმების ავტორი კი ამირან დიასამიძე გახლდათ. ვიდრე ზაფხული მოვა და აჭარას მივაშურებთ, მოდით დავტკბეთ წინასწარ იმ გარემოთი, რომელსაც აჭარა შემოგთავაზებს.
მოდით თუ არ იცოდით, ახლა უნდა მოგიყვეთ, რომ თბილის რეცეპტების მუზეუმი აქვს. ათასობით ძველ თუ ახალ რეცეპტს თავს ინგოროყვას ქუჩაზე უყრიან. მუზეუმის გახსნას კი ერთი მთავარი მიზანი ჰქონდა: ქართული, ხალხური თუ საავტორო რეცეპტები შემოენახათ და მათი ისტორია შეექმნათ. ნინი ლონგურაშვილი უნდა შემოგვიერთდეს საქმიანი სტუდიაში სტუმართან ერთად და მოგვიყვება ამ მუზეუმის რეცეპტების მთელ ისტორიას და მათ შორის იმასაც, ვისთვის შეიძლება იყოს საინტერესო და არცნობრივ ჩვენი მაყურებლისთვისაც ძალიან საინტერესო გახდება, როგორ შეიძლება საერთოდ მუზეუმი შეიქმნას რეცეპტებით და რატომ შეიძლება იყოს საინტერესო ის მომხმარებლისათვის, ან უბრალოდ დამთვალიერებლისათვის. დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, ანა მოგესალმებით, მივესალმებით ჩვენ მაყურებელსაც. მაკო ქავთარაძე რეცეპტების მუზეუმის ერთ-ერთი დამფუძნებელი უკვე ჩვენთან ერთად არის, თუმცა მასთან კითხვები ბევრი არის, რადგან ქართულ სამზარეულოზე არაერთი წიგნი და კრებული არის გამოცემული, შესაბამისად რეცეპტიც საკმაოდ ბევრი და მრავალფეროვანი არსებობს. ამ საკითხში მარტო ის რაც მოსმენილი მაქვს, ანა და შენც ალბათ 1000-ზე მეტი რეცეპტი არსებობს ქართულ სამზარეულოში, დამთანხმები ხო მაკო? და რიცხობრივად ამას ესე ვერ ვიტყვით, რადგან სამზარეულოში ვისაც უყვარს ტყე, რეალურად იმდენივე რეცეპტი არსებობს, თუ გამოიგონებ რაღაცა ახალს. ნამდვილად რამდენი ადამიანიც არის, იმდენი რეცეპტი შეიძლება იყოს. მიუხედავად იმისა, რომ მე რეალურად შეიძლება ითქვას, რომ კულინარების ოჯახიდან ვარ და ბებია ჩემი მეგრელი, თან ახლა მეგრელობა ტრენდულია, ნარმანია. ძალიან როულებით გვიდევს სახში რეცეპტები მისი და დედა ჩემიც ამ ხალხს გაყვადა კულინარი არის დღეს პროფესიონალი, რომელიც არაერთ ცნობილ ადამიანს უკეთებს მისი რეცეპტების კერძებს. მოდი მუზეუმზე პირველ რიგში მუზეუმზე საუბრით დავიწყოთ, რა რეცეპტებს აერთიანებს ეს მუზეუმი, იდეა საიდან გაჩნდა და რა რაოდენობის რეცეპტი არსებობს ახლა უკვე თქვენს მუზეუმში. მუზეუმი შეიქმნა სწორედ იმ მიზნით, რომ თქვენი ბებიას და ასეთი ადამიანების რეცეპტები შეაგროვოს, შეინახოს, იმიტომ რომ ისტორიიდან გამომდინარე აქამდე ჩვენ არ ვიცით, ვინ, რატომ, ვისთვის, ვის მიუძღვნა ამა თუ იმ კერძის გამოგონება. რა თქმა უნდა, ქართული კულინარია ყვება ისტორიას, მაგრამ კონკრეტულად ვინ, როგორი განვითარება მოიპოვა შემდეგ ამ კერძმა, ეს რომ არ ვიცით, ამიტომაც გავხსენით მუზეუმი. ეხლა დავიწყებთ ამ რეცეპტების შეგროვებას, უბრალოდ უკვე დაწყებული გვაქვს დაახლოებით 9 წელიწადია და როგორც ცნობილი, ასე ვთქვათ, მზარეულების, ასევე არაცნობილი, უბრალოდ მოყვარული მზარეულების რეცეპტებს აერთიანებს. ეხლა კადრშიც ჩანს, მაკო, ეს არის ხეზე დატანილი, ხო, ეს რეცეპტები ყველა? დიახ, ხეზე არის დატანილი, რადგან თვალსაჩინოდ შეგვიძლია რომ წარმოვადგინოთ, ყველას რა თქმა უნდა ამ ხელა ადგილი არ აქვს, მაგრამ იქნება საშუალება, სადაც არა მარტო ხელნაწერი, არამედ ხეზე გადატანილი, ასევე ციფრული ვერსიებიც გვექნება მუზეუმში, წიგნები გვექნება ქართულ სამზარეულოზე, გავაერთიანებთ და შევინახავთ, რაც გამოიცემა, როგორც ქართულ ენაზე არაერთი კრებული და წიგნი არსებობს, ანუ რა განსხვავება იქნება, ანუ რა უნდა შეიტანოთ იმ წიგნში ისეთი განსხვავებული, რაც აქამდე ჯერ არ ყოფილა. დიახ, ანუ ამ წიგნებსაც შევინახავთ ჩვენ და შევაგროვებთ, რადგან ანუ აქამდეც, ანუ ეს ქართული კულინარია იყო მხოლოდ ხალხური. ეხლა დაახლოებით მე-20 საუკუნის დასაწყისში ცნობილი ბარბარე ჯორჯაძის, ასე ვთქვათ, თაოსნობით დაიწყო გამოძიება, იყო თუ არა გამოცემული ქართულ კულინარიაზე წიგნები. თუმცა ეხლა მიმდინარეობს, ანუ რამოდენიმე ადამიანი აქვეყნებს როგორც ქართველი, ისევე უცხოელები ქართულ კულინარიაზე. ამიტომ ჩვენ გადავწყვეტეთ, რომ ეს წიგნები ყველა შევინახოთ და არის იდეა, რომ მომავალში გამოვცეთ სხვადასხვა ადამიანის მიერ გამოგონილი ახალი კერძის კრებული, იმიტომ რომ ერთ ადამიანს შეიძლება არ ქონდეს იმის საშუალება, რომ მთელი წიგნი გამოსცეს, ან უამრავი რეცეპტი დაწეროს იმისათვის, რომ წიგნი გამოიცეს. ამიტომაც სხვადასხვა ადამიანს მიეცემა საშუალება, რომ ერთ წიგნში იქნეს თავმოყრილი და ერთ ადგილას იქნეს ამ ყველაფრის ნახვა შესაძლებელი. მაკო, რამდენი ხანია რაც თვითონ მუზეუმი არსებობს, უკვე გახსნილია და შესაძლებელია უკვე შემოსვლა და თვალიერება და ასევე შეძენაც და ვინ არის უფრო მეტად სეგმენტი?
მუზეუმი გაიხსნა ოფიციალურად დაახლოებით 1 კვირის წინ. სულ ახალბედა მუზეუმი არის. დამთვალიერებლებისთვის სრულიად უფასოა. დილის 12-დან საღამოს 8 საათამდე ნებისმიერ მსურველს შეუძლია მოვიდეს და დაათვალიეროს ჩვენი სივრცე. ძირითადად არიან ტურისტები, რომლებიც ამ ტერიტორიაზე მოძრაობენ, ან არიან დაინტერესებული პირები, რომლებსაც თვითონ უნდათ რომ კერძი მოამზადონ, ქართული კერძი. ამისათვის ჩვენ მასტერკლასებსაც ვთავაზობთ ჩვენს ანუ ადგილზევე თუ რეცეპტი ადამიანს მოეწონა, ადგილზევე შეუძლია რომ რაღაცა კერძი მოამზადოს, ანუ ეს შოურუმი არსებობს. რა თქმა უნდა, კი, ანუ ეს შოურუმი ამ იძლევა იმის საშუალებას, რომ ტურისტებმა, ასე ვთქვათ, თვითონ თავისი ხელით ყველაზე მეტად რა კერძით ინტერესდებიან საინტერესო. აი მაგალითად ხინკალი მოუხვევიათ 33 იმიან რასაც ახიან დაუჭირენ. სხვათა შორის გუშინ ყავდა სტუმრად ესპანელი, ასე ვთქვათ, ადამიანი, რომელიც არის კულინარიული სკოლის მასწავლებელი და გუშინ ყავდა და ხელით თვითონ მოახვია ხინკალი და თქვა რომ ძალიან ძნელი აღმოჩნდა ეს საქმე პროცედურა მისთვის. საერთოდ საიდან გაგიჩნდათ იდეა რომ ასეთი მუზეუმი გააკეთებინათ, ანუ რა ინტერესი გქონდათ ამ მიმართულებით და იყო თუ არა თქვა აი პრობლემა თქვენს წინაშე, ან დამფუძნებლების წინაშე რომ რაღაც რეცეპტი ვერ იპოვეთ, აი რატომ გადაწყოთ რომ მუზეუმად ყოფილიყო და არა თქვა თუნდაც მასტერკლასისათვის რაღაცა ცალკე მიმართულების შექმნა, ის როგორც რაც ცნობილია, აი მუზეუმი რატომ რეცეპტებისათვის ეს მაინტერესებს. 2 წლის წინ ჩვენ გავაკეთეთ სტარტაპი, რომელსაც ქვია ჯაშუში სუნელები. ბიზნეს მოდელი იყო ის, რომ ჩვენ ვყიდით რეცეპტებს საიდუმლოთი და ქართული და არა მარტო ქართული კულინარიის საიდუმლო არის სუნელების ნაზავი, პროპორციული. ამ სტარტაპიდან გამომდინარე, შაშან მაისში მივიღეთ ტექნოპარკიდან თანადაფინანსების გრანტი და გავხსენეთ, ასე ვთქვათ, საწარმო, სადაც ამ სუნელებს ვაწარმოებთ, ასე ვთქვათ, ვფუთავთ. და შესაბამისად, ჯერჯერობით, რადგან სტარტაპი ვართ, არა გვაქვს იმხელა ანუ წარმადობა ამ სუნელების, რომ მოითხოვოს სრული დატვირთვა ამ სივრცის. და რადგანაც ჩვენი ბიზნეს მოდელი არის, ასე ვთქვათ, რეცეპტების პოპულარიზაცია და ჩვენ ვყიდით რეცეპტებს, ანუ გადავწყვიტეთ, რომ შევაგროვოთ ეს რეცეპტები, იმიტომ რომ მხოლოდ არა მარტო ქართული, არამედ უცხოური, ანუ ბიზნეს მოდელი გეგმაში შემდეგ 5 წლის არის, რომ არა მარტო ის 6 სახეობა რაც გვაქვს, არამედ სხვადასხვა ქართული კერძი, რომელიც ეხლა გამოიგონეს ადამიანებმა, ასე ვთქვათ, მზარეულებმა, ცნობილებმა თუ არა ცნობილებმა, ესეც რომ ვაქციოთ, ასე ვთქვათ, აქტუალურ რეცეპტებს. საინტერესო აი ამ რეცეპტებს გიკავშირდებიან ადამიანები, თუ თქვენ ჩადიხართ რაღაც ადგილებში და იქ რეგიონებიდან. გვეხმარებიან გიდები, სხვათა შორის, რომლებიც საქართველოს მასშტაბით დადიან და ამ სეზონზე, როდესაც ახლა დაიწყება ტურისტული სეზონი, დიდი იმედი მაქვს, რომ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, მოწონებულ რეცეპტებს გამოართმევენ. ბევრი რეცეპტთან გაქვს შეხება და საინტერესო არის, რამდენად ხდება აი ამ ყველაფრის დახვეწა დროთა განმავლობაში. ნუ ყველა ქვეყანა ცდილობს ასე თუ ისე რეცეპტები დახვეწოს, განავითაროს და რაღაცა თანამედროვეობა შეცნოს. ჩვენ სად ვართ აი ამ კუთხით? კიდე რაღაც ნიგზიანი პატრიჯანი გვინდა რომ ისეთი ნიგზიანი პატრიჯანი იყოს თუ რაღაცებს ხვეწავთ და ვცვლით. სხვათა შორის ქართული პროდუქტებით, საქართველოში მოყვანილი პროდუქტებით, ასე ვთქვათ, შეფები აკეთებენ სხვადასხვა კერძებს, რომლებიც ჯერჯერობით, ანუ ესეთიც გავრცელებული არ არის. თუ გადავხედავთ ახლა რესტორნებისა და კაფეების მენიუებს, თითქმის ერთი და იგივე მენიუ აქვს ყველას, ну, რაღაცა საავტორო, ევროპული ან საავტორო რესტორანი თუ არის ამ კონკრეტული შეფის, თუმცა ასეთი ბევრი არ არის საქართველოში და არის ძირითადად დიდ ქალაქებში. თუმცა ჩვენი სამზარეულო რეალურად ხო იძლევა იმის საშუალებას, რომ მეტად მრავალფეროვანი იყოს და უფრო კი, ჩვენი სამზარეულო იქიდან გამომდინარე, რომ ისტორია ქვეყნის და ღვინის რომელიც ეხმარება ამ მიმართულებით განვითარებას, მე შემიძლია თამამად ვთქვა, რომ უბრალოდ რაღაცა დრო სჭირდება ამ გამოგონილ კერძებს, რომლებიც კი არიან ადამიანები, რომლებმაც გააუმჯობესეს ნიგზიანი ბადრიჯანი, ან ახალი ნიგზიანი ბადრიჯანი გამოიგონეს. არის ესეთი ძალიან საინტერესო რეცეპტები არის, რომელიც მუზეუმსაც გადმოგვცეს, ასე ვთქვათ, რამოდენიმე საინტერესო ადამიანმა და იქნება უბრალოდ რაღაცა
დროთა განმავლობაში, იმიტომ რომ ქვეყანა როგორც სხვადასხვა საკითხებში, ასევე საბჭოთა კავშირიდან რომ გამოვედით და დავანებოთ ვინეგრეტის ჭამას თავი უნდა დავანებოთ და რესტორანში ვინეგრეტის შეთავაზება. მეგონი ანას არ უყვარს ვინეგრეტი, რატო ეცი ვინეგრეტი? არა, საბჭოთა კულინარიიდან ჩვენთვის სიმბოლო არის ვინეგრეტი და ყველა საბჭოთა კულინარიაში ყველა ქვეყნის სიმბოლო არის ვინეგრეტი. აი როგორ შეიძლება ნებისმიერმა მაყურებელმა, უბრალოდ ადამიანმა გადაწყვიტოს და მოგიტანოთ რეცეპტი, ანუ რამე თქვათ შემოწმება გადის, შედარებას გადის და მე რომ გამოვაცხადო, რომ ეს არის ჩემი გამოგონილი რეცეპტი, თავისთავად ეს ნიშნავს არა იმას, რომ ის მუზეუმში მოხდება და რაღაცა ფორმით დაცული იქნება ამ მუზეუმში. მუზეუმში დაცული იქნება ყველა ადამიანის, ასე ვთქვათ, გამოგონილი მოწოდებული რეცეპტები ელექტრონულად შეიძლება გამოიგზავნოს, შეიძლება ხელნაწერის სახით იყოს, ვისაც როგორ გაუხარდება. დროთა განმავლობაში, ანუ კრეატიულ და ახალ კერძებს მოვამზადებთ და ხელს შეუწყობთ მათ პოპულარიზაციას, რადგან ანუ ყველაფერში, როგორც სამზარეულოში, გვინდა რომ დავეწიოთ იმ ტრენდებს, რომლებსაც რამოდენიმე ადამიანი საქართველოში, მადლობა მათ, რომლებიც დაიწყეს ეს ტალღა 2000 წლის შემდეგ და დღემდე აგრძელებენ, თუმცა არც თუ ისე ბევრი არის ესეთი ადამიანი, რომელსაც არ ეშინია, რომ ახალი კერძი გამოიგონოს, ან გააკეთოს საცივი ახლებურად. და ყველა რეცეპტი თავისი ამ ადამიანის ვისი გამგონით იმის სახელი და გვარი აწერია და აუცილებლად. ნუ მის სახელთან ასოცირდება, მაგრამ თქვენამდე რომ მოდის, როგორ ამოწმებთ, რომ ნამდვილად მისია და მისი გამოგონილია? რა თქმა უნდა, ამაზე პასუხისგებლობა ჩვენ ვერ ავიღებთ, რომ ნამდვილად მისი გამოგონილი არის, თუმცა როდესაც რეცეპტს მივიღებთ, აუცილებლად, ანუ მის თანხმობას ელექტრონულად თუ გამოაგზავნის ელექტრონულად საბუთს შევინახავთ, თუ ხელნაწერი იქნება ხელნაწერი. შეიძლება იმაგდეთ წარმოვიდგინოთ, რომ უცხოელი, რომელიც ერთხელ იმყოფებოდა საქართველოში, ესწუმრა თქვენს მუზეუმს, მაგრამ მას შემდეგ რაც სამშობლოში დაბრუნდა, გაახსენდა, რომ კიდევ ბევრი რეცეპტი იყო იქ, რომლის თქვათ ყიდვა, ფოტოს გადაღება ან ჩაწერა ვერ მოახერხა, ელექტრონულად გახდა შესაძლებელი ამ მუზეუმში დაცული რეცეპტების მიღება. ეს შესაძლებლობა დღეს თუ არსებობს და მომავალში თუ იგეგმება თუ არ არსებობს? ეხლა არ არსებობს ესეთი რამ, მაგრამ იმედი გვაქვს, რომ ასე ვთქვათ, საქმე მოგცემს იმის საშუალებას, რომ ეს ყველაფერი ელექტრონულად გადავაქციოთ და ერთიან ბაზაში, ასე ვთქვათ, შევინახოთ, იმიტომ რომ ეს ქართული კერძის ისტორია ანუ ეხლა გავხსენით მუზეუმი იმისათვის, რომ შემდეგ ეს იყოს დასაწყისი, რომ ვიცოდეთ, ვინ, რატომ გამოიგონა, ვის მიუძღვნა ეს გამომგონებელი, როდის დაიბადა, როგორ იცხოვრა და ასე შემდეგ. ანუ ყველა კერძს ექნება თავისი ისტორია ნამდვილი და მე ამას ყველაფერს ასე ვთქვათ, გადაწყვეტავს. ყველაფერს რომ თავიდან ვთქვათ, ძალიან საინტერესო მასალა გროვდება ამ ერთ ლოკაციაზე. ისტორიას ქმნიან და როგორც ქვია თვითონ მუზეუმსაც ისტორიას ვქმნით, ნამდვილად ესეა. მადლობა. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებთ. ბედნიერ დღეს. მაკო ქავთარაძე სტუმრობდა საქმიან დილას რეცეპტების მუზეუმის ერთ-ერთი დამფუძნებელი. მე წარმატებას გისურვებთ მუზეუმის განვითარებაში, როგორც ბიზნესის განვითარებაში ერთიანად და რა თქმა უნდა, კიდევ უფრო მეტი საინტერესო რეცეპტის მიღებას გისურვებთ, იმისათვის რომ მუზეუმი საინტერესო იყოს. გუშინ სამშენებლო კომპანია დირსის კომპლექსში კი თბილისის მერიამ კორპორატიული ბინათმშენებლობით დაზარალებულ 57 ოჯახს გადასცა ბინა. მათი შერჩევის მთავარი კრიტერიუმი დაბალი სარეიტინგო ქულა იყო და ამ ბინების გადაცემის პროცესს როგორც თბილისის მერიის, ისე ჯორჯია დირსის წარმომადგენლები დაესწრნენ. დეტალებს უკვე ანუკა ჯოხაძე მოგყვება, რომელმაც სიუჟეტი მოგვემზადა. ბინას 30 წელი ველოდები, ნამდვილად დღემდე არ მეკონა, არ ჯეროდა. ძალიან კმაყოფილი ვარ, ძალიან მეტი რო შეიძლება ისეთი. გიორგი დევაძე იმ ადამიანებიდან ერთ-ერთია, რომელსაც დირსის საცხოვრებელ კომპლექსში ბინა გადაეცა. გიორგი მშენებელია და 30 წელია ბინას ელოდება. როგორც თვითონ ამბობს, წლების წინ ვერც კი წარმოიდგენდა, რომ მსგავს კომპლექსში ექნებოდა ბინა. თბილისის მერია აკმაყოფილებდა მიწებს და მე ინვესტორს უნდა ეშენებინა კოოპერატიული დაზარალებულებისთვის და აქედან გამომდინარე ჩვენ კრიზისული ჯგუფი შეიქმნა 2 წლის უკან ქალაქ თბილისის მერიაში, რომელსაც ყველაზე ძალიან უჭირდა სახლები, ქიდის გადახდის საშუალება არ ქონდა. პირადად მე
მყავს 4 შვილი, 12 შვილი, სოციალურად დაუცველები ვართ ოჯახით 1000 ქულიანი. 7 შვილი უნდა გადმოვიყვანო აქ და აი ეს რაც მე ეხლა ვათვალიერებდი და გადავხედე ინფრასტრუქტურას, არის ბავშვებისთვის ძალიან კარგი გასაზრდელი ადგილი. დეველოპერულმა კომპანია დირსიმ თბილისის მერიის წინაშე საინვესტიციო შეთანხმებით ნაკისრი ვალდებულება შეასრულა და თბილისის მერიას საცხოვრებელი ფართები გადასცა. თბილისის მერი დირსის საცხოვრებელ კომპლექსს სტუმრობდა, სადაც დაზარალებულ ოჯახებს შეხვდა და თითოეულ მათგანს ბინის გასაღები მისცა. მათი შერჩევის მთავარი კრიტერიუმი კი დაბალი სარეიტინგო ქულა იყო. აქ არის ადამიანები, რომლებიც 20-30 წლის განმავლობაში ელოდებოდნენ საცხოვრებელ ფართებს, რომლებიც არიან კოოპერატივით დაზარალებულები, სახელმწიფოს ეს აღიარებული აქვს და მე დღეს თავრობაზე ვთქვი, რომ წინასაარჩევნოდ უამრავ თვალსრემლიან ადამიანს ხვდებოდი, ვისაც ეს პრობლემა აწუხებდა და მე მათ ადამიანურად მივეცი პირობა, რომ ჩვენ ვიქნებოდით ის თავრობა, ვინც ამას მოაწესრიგებდა და მოაგვარებდა. ეს პროცესი უკვე დაწყებულია და აუცილებლად მივიყვანთ ბოლოში. საცხოვრებელი სახლი მთლიანობაში კოოპერატიული ბინადმშენებლობებით დაზარალებულ 57 ოჯახს გადაეცა. გადაწყვეტილება ქალაქ თბილისის მუნიციპალიტეტის მერიასა და აშჯორჯია დირსის თანამშრომლობის შედეგად იქნა მიღებული. 7 გარემო თანამედროვე ინფრასტრუქტურა, სპორტული და საბავშვო გასართობი მოედნები. ეს მხოლოდ მცირე ჩამონათვალია იმ უპირატესობებისა, რომელიც ახალ მობინადრეებს დირსის კომპლექსში დახვდათ. 30 წელია შეტანილი გვაქვს კოოპერატიული ბინადმშენებლობაში თანხა. ყველა მთავრობა ვინც მოვიდა გვპირდებოდა რაღაცებს, ზოგი გვატყუებდა, ზოგი პირდაპირ გვეუბნება, რომ შემდეგ მთავრობას დაელოდეთო და დღეს როგორც იქნა დაიძრა ეს საკითხი. ძალიან კარგია, როდესაც ბიზნესმენები ასეთ კარგ საქმეს აკეთებენ და ურთიერთშეთანხმების გზებს პოულობენ და ადამიანებს ახარებენ ერთი სიტყვით. აშჯორჯია დირსიმ ამ დრომდე საერთო ჯამში 200 მილიონ ამერიკულ დოლარამდე ინვესტიცია განახორციელა. კომპანიაში ამ ეტაპზე 200 ადამიანზე მეტია დასაქმებული. როგორც დირსი ანონსებს, მომდევნო 5 წლის განმავლობაში 1,5 მილიონი ამერიკული დოლარის ინვესტიციის განხორციელება იგეგმება. მშენებლობისა და ინტერიერის 24 საერთაშორისო გამოფენა კავკას ბილდი 2019 ექსპო ჯორჯიაში იხსნება. საქართველოს დაუყოვნებლივ გადასახდელი ვალის მოცულობა კი 1,426 მილიონი დოლარია. ქალის და კაცის არათანაბარი ანაზღაურების საკითხი საკანონმდებლო დონეზე უნდა დარეგულირდეს, ინიციატივას პარლამენტი განიხილავს. სამშენებლო აღჭურვილობა და ტექნიკა, სარემონტო მასალები, არქიტექტურული თუ საინჟინრო მომსახურება, ინტერიერის დიზაინი და ასე შემდეგ. მშენებლობისა და ინტერიერის 24 საერთაშორისო გამოფენა კავკას ბილდ 2019 ექსპო ჯორჯიაში დღეს იხსნება. საგამოფენო სივრცე კი ერთდროულად 4 სხვადასხვა პავილიონით იქნება მოცული და დღეს მასში 15 ქვეყნიდან 200-მდე კომპანია მიიღებს მონაწილეობას. მარიამ ადამია იმყოფება ადგილზე და ამ გამოფენის დეტალებით გვერდება. საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში მარიამ დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა, ეს გამოფენა არის კარგი ადგილი და შესაძლებლობა ადამიანებისათვის, რომ ერთ სივრცეში შეარჩიონ სარემონტო და სამშენებლო მასალები. გამოფენაზე წარმოდგენილი არის უცხოური კომპანიები ქართულ ბრენდებთან ერთად, ის კომპანიები, რომლებსაც საქართველოში წარმომადგენლობა ჯერ არ აქვთ გახსნილი და შესაბამისად ქართული ბაზრისთვის უცხო და ინოვაციურ პროდუქციას წარმოადგენენ. რაც შეეხება ქართულ კომპანიებს, თქვენ აქ დაგხვდებათ დაინტერესებულ პირებს, ცნობილი და წამყვანი ქართული ბრენდები, მათ შორის არის ციტადელი, რომლის ისტორიაც საქართველოში 2011 წლიდან იწყება და დაარსების დღიდან მნიშვნელოვანი როლი უჭირავს სამშენებლო მასალების ბაზარზე. სწორედ მის გარე სტენდთან ვიმყოფებით ჩვენ ახლა და გეტყვით იმასაც, რომ ეს არის კომპანია, რომელიც გარდა სამშენებლო მასალების იმპორტისა, ასევე ახორციელებს ტექნიკის, ასევე ეს არის ტექნიკის იმპორტიორი კომპანიაც. სწორედ მის ტექნიკურ ხელმძღვანელს გავესაუბრებით ახლა პირდაპირ ეთერში. ირაკლი ციტადელი უნდა შემოგვიერთდეს, რომელიც უფრო მეტ დეტალს გვეტყვის კომპანიის შესახებ და სტენდის შესახებ, თუ რა არის წარმოდგენილი. დილამშვიდობისა, მადლობა რომ დილიდან ჩვენთან ერთად ხართ. უფრო კონკრეტულად რომ გითხრათ, რა არის წარმოდგენილი უშუალოდ ციტადელის გარე სტენდთან, ვიდრე შიგნით გადავინაცვლებთ. გესალმებით. ეს არის ციტადელის სტენდი, სადაც განთავსებული არის კომპანია პერის სხვადასხვა საყალიბე სისტემები, კონკრეტულად გაჩვენებთ ყველას. ყველას სათითაოდ ჩამოვიაროთ. ამჟამად ვიმყოფებით მძიმე სერიის საყალიბე სისტემასთან, ეს გახლავთ საყალიბე სისტემა ტრიო, რომელიც განკუთვნილი არის განსაკუთრებით დიდი დატვირთვების დროს ყალიბების მოსაწყობად, მაღალი
შენობებისა და მაღალი სხმულების გასამზადებლად. ამ საყალიბე სისტემის გვერდით აქვე გახლავთ პერის ორი პროდუქტი, რომელსაც ქვია სკაიდეკი, ეს არის გადახურვის ფილების მოსაწყობი სპეციალური ფარები, მათი გამოყენება ხედავთ ძალიან ამცირებს საჭიროდ გარების რაოდენობას, შესაბამისად ეს პროდუქტი არის მობილური, მისი გამოყენება აწყობა შეიძლება ძალიან სწრაფად, რაც შეეხება დატვირთვებს, ის საკმაოდ მაღალ დატვირთვებს უძლებს და დიდი სისქის ფილის ჩამოსხმა შეიძლება მასზე. აქვე გვერდით გახლავთ პერის ყველაზე ბოლო ინოვაციური პროდუქტი, ეს გახლავთ დუოს გადახურვის ფილა. ფილა დამზადებული არის მაღალი სიმტკიცის პოლიმერისაგან. მისი აწყობის დროს არ არის საჭირო ამ წემოწყობილობის გამოყენება, ადამიანები მუშახელი უპრობლემოდ ახერხებს მის აწყობას, მარტივია საწყობა და რაც ყველაზე მთავარია, პრაქტიკულია წარმოებაში. სწრაფად იშლება, სწრაფად იწყობა და შესაბამისად გვაძლევს იმის საშუალებას, რომ დაიზოგოს როგორც პერსონალის რესურსი, ისე დროის რესურსი. გვერდით გვაქვს უკვე სივრცითი საყალიბე სისტემის მოსაწყობი ხარაჩო და ყველაზე საინტერესო პროდუქტი, ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო პროდუქტი პერის პროდუქტებს შორის ეს გახლავთ 24 სანტიმეტრიანი კოჭი, რომელიც აწყობილი არის ფერმის სისტემით. ის ყველაზე მაღალი თვითამწეობით და ძაბებისადმი მდგრადობით გამოირჩევა. არის დამზადებული მთლიანად ხისაგან და ვიზუალით შეგიძლიათ ნახოთ, რომ არის ისეთივე სისტემით აწყობილი, როგორიც მზადდება ლითონის ფერმები. მომხმარებლების რაოდენობა წლიდან წლამდე როგორია აი ამ პროდუქციაზე? იზრდება? როგორც წესი, ნებისმიერ ინოვაციას თან ახლავს რაღაც გარკვეული სირთულეები, მაგრამ როდესაც ადამიანები პრაქტიკაში იყენებენ ყოველივე ამ პროდუქტს, შესაბამისად პოულობენ იმ პლუსებს, რის გამოც რწმუნდებიან, რომ უკეთესია გამოიყენო ხარისხიანი პროდუქცია, რადგანაც ეს გაძლევს დანახარჯების შემცირებისა და დროის შემცირების საშუალებას. სივრცითი ხარაჩოს უკანა განთავსებული გვაქვს პერის კოჭების მაგალითი ნიმუში. ეს კოჭები გამოირჩევა თავისი მაღალი ხარისხით. მასში გულად გამოყენებული არის მე-7 სერიის DSP და რაც ყველაზე მთავარია და რაც ყველაზე საინტერესოა, ერთადერთი პროდუქტია მსგავს და ანალოგიურ პროდუქტებს შორის, რომელსაც აქვს ოვალური ჭრილი კოჭის დასაწყისში. ერთი შეხედვით ეს თვითონ არაფერი არ არის, მაგრამ კოჭის დავარნის შემთხვევაში ეს იძლევა იმის გარანტიას, რომ კოჭი არ დაზიანდება, არ გატყდება და გული არ გაუფუჭდება. ეს გახლავთ პერის ხარაჩოები, ერთი შეხედვითაც ნათლად ჩანს, რომ მისი კონსტრუქცია და მისი შესაძლებლობები გვაძლევს ნებისმიერი კონფიგურაციით აწყობის საშუალებას. მასში აბსოლუტურად გათვლილია დაცვის ყველა საშუალება, უნიკალურია შრომის უსაფრთხოების თვალსაზრისით იმდენად, რამდენადაც ნებისმიერი მისი დეტალი და ნებისმიერი დამაგრება ისე ხდება, რომ პრაქტიკულად გამორიცხულია რაიმე სახის გართულება ან დაზიანება. ამ ყოველფრის ნახვა შევახსენოთ მაყურებელს, რომ შეუძლიათ ექსპო ჯორჯიას გამოფენაზე მე-11 პავილიონში. კი ბატონო, ეს არის ჩვენი ღია სივრცე. წინ გვიდევს ისეთი სისტემა, როგორიც არის ლივა. პერის ეს სისტემა გათვლილი არის ისეთ ადგილებზე სამუშაოდ, სადაც ამ წემოწყობილობები რთული გამოსაყენებელია, არ იძლევა საშუალებას ადგილი ამ წემოწყობილების გამოყენებისას. ეს იმდენად მსუბუქი გახლავთ, რომ ორ ადამიანს თავისუფლად შეუძლია ფარი აიღოს და მისი გამოყენების, მისი აწყობა იმდენად სწრაფად ხდება, რომ პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ დროის ნახევარი იზოგება. აქავე გახლავთ ჩვეულებრივი ხარაჩო, რომელიც ჩვეულებრივი სამუშაო მიმდინარე სამუშაოების დროს გამოიყენება. შეგიძლიათ დაათვალიეროთ და ნახოთ, რომ იქაც აბსოლუტურად დაცულია ყველა უსაფრთხოების ზომა. საერთოდ გერმანელები უსაფრთხოებას ძალიან დიდ ყურადღებას აქცევენ და
თვლიან, რომ პირველ რიგში ადამიანური რესურსი უნდა იყოს დაცული და ადამიანის სიცოცხლე და ჯანმრთელობა და მერე უნდა იფიქრონ სხვა ტექნოლოგიებზე. მაქსიმალურად დასულია უსაფრთხოების სტანდარტები. მაქსიმალურად. ძალიან დიდი მადლობა ბატონო ირაკლი, თქვენ საინტერესო საუბრისთვის და ექსკურსიისთვის. მე მაყურებელს შევხსენებ, რომ გამოფენა დღეს 11 აპრილს გაიხსნება და 4 დღის განმავლობაში დაინტერესებულ პირებს საშუალება ექნებათ დაათვალიერონ და შეიძინონ მათ შორის ციტადელის პროდუქცია და კიდევ სხვა მრავალი სამშენებლო და სარემონტო მასალები. ზუსტად 11-ის ნახევარზე გაიხსნება დღეს გამოფენა. მე კი სულ რამდენიმე წუთში შემოგიერთებით ციტადელის უკვე შიდა სტენდიდან, ესე რომ დამელოდეთ, დაგველოდეთ. ექსპო ჯორჯიაში დღეს ჩვენ რამდენჯერმე დავბრუნდებით, ძალიან საინტერესო სტუმრები გვეყოლებიან ამ გამოფენიდან და ბევრ საინტერესოს მოისმენთ საქმიანი დილის მაყურებელი, იქამდე ბიზნესი ახლებს კიდევ უნდა გადავხედოთ. საპენსიო სააგენტოს ხელმძღვანელი ლევან სურგულაძე ამბობს, რომ ჯერჯერობით საპენსიო სქემიდან მხოლოდ 71 ადამიანია გასული, საპირისპიროდ კი რეფორმაში 715,000 მოქალაქე მონაწილეობს. სააგენტოს ხელმძღვანელის განცხადებით უკვე დაფიქსირდა პირველი პრეცედენტი, როდესაც მოქალაქემ საპენსიო სააგენტოდან პენსიაც მიიღო. სურგულაძემ ყველა კერძო კომპანია საპენსიო შენატანების განხორციელებისაკენ კიდევ ერთხელ მოუწოდა და აღნიშნა, რომ დაგროვებითი საპენსიო სქემაში გაწევრიანება კანონის მიხედვით სავალდებულოა. ის ასევე მოუწოდებს ბუღალტრებს ყველა კომპანიისა, რომ შესაბამისი ინფორმაცია დასაქმებულებისთვის იყოს მიწოდებული იმისათვის, რომ ვადებში მათ მოახერხონ საკუთარი პოზიციის დაფიქსირება. სულ თუ არა 40 წელს ზემოთ დასაქმებულ ადამიანებს გააგრძელონ საპენსიო შენატანების გადარიცხვა. სურსათის ეროვნული სააგენტოს გურის რეგიონულმა სამმართველო მოზურგეთის მუნიციპალიტეტის სკოლამდელი აღზრდის ცენტრიდან მიღებული შეტყობინების საფუძველზე კი საბავშვო ბაღების მომარაგებელ კომპანიაში არაგეგმიური ინსპექტირება განახორციელა. შედეგად შეფერხების სოფოს შემოწმებისას გამოვლინდა კრიტიკული შეუსაბამობები და სანიტარულ-ჰიგიენური ნორმებისა და ტემპერატურული რეჟიმის დარღვევა, კონდენსატის არსებობა მაცივარში და კოროზიებული მილი ხორცის ორგანოლეპტიკური მახასიათებლების დარღვევა და ამის გამო ბიზნეს ოპერატორის მუშაობა არის დროებით შეჩერებული. შესაბამისად საწარმოო პროცესის შეჩერებასთან ერთად დაკისრებული აქვს ჯარიმა ბაღების მომარაგებელ კომპანიაში 164 კილოგრამამდე საქონლის ხორცი და 207 კილოგრამი ქათმის ფილია დალუქული, რომელიც სააგენტოს ინსპექტორების ზედამხედველობით უნდა განადგურდეს. ბიზნეს ოპერატორს კი საწარმოო პროცესი კრიტიკული შეუსაბამობების აღმოფხვრვის შემდეგ აღუდგება. 600,000 მოქალაქისათვის სესხის დაფარვას არანაირი კავშირი არ აქვს ამომრჩევლის მოსყიდვასთან, განაცხადა საქართველოს პრემიერ-მინისტრმა მამუკა ბახტაძემ ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის ხდომაზე. სიტყვით გამოსვლის შემდეგ მის მიმართ დასმული კითხვისას ევროსაბჭოს საპარლამენტო ასამბლეის წევრმა საქართველოს პრემიერს კითხა და გამოთქვა კითხვა შეშფოთება და აღნიშნა, რომ არსებობს შეფასება იმასთან დაკავშირებით, რომ არჩევნების წინ 600,000 მოქალაქისათვის სესხის დაფარვა ამომრჩევლის მოსყიდვას წარმოადგენდა. TBC ბანკმა კი წამყვანი უზბეკური გადახდის სისტემის 51%-იანი წილი შეიძინა, რომელიც ბაზარზე ფეიმის ბრენდის სახელით არის ცნობილი. 2011 წელს დაფუძნებული ფეიმი დღეს მაღალი ხარისხის გადახდის მომსახურებით 1,300,000 მომხმარებელს ემსახურება. ბოლო წლებში პლატფორმა იყო მზარდი, კლიენტების რაოდენობა კი 2018 წლის განმავლობაში 70%-ით გაიზარდა, მაშინ როდესაც წლიურად შემოსავლები და წმინდა შემოსავალი შესაბამისად 41.9% და 24.9%-იანი ზრდით არის დაფიქსირებული. აუდირებული ანგარიშის თანახმად კომპანიის მთლიანი აქტივები 700 მილიონი დოლარი იყო, მაშინ როდესაც მთლიანი შემოსავლები და მოგება გადასახადის გადახდამდე 2018 წლისათვის იყო 1,600,000 და 8,8 მილიონი დოლარი. საქართველოს კი დაუყოვნებლივ გადასახდელი ვალის მოცულობა 1,426 მილიონი დოლარი აქვს, საიდანაც 33 მილიონი 100,000 დოლარი სამთავრობო სექტორზე მოდის. საქართველოს ეროვნული ბანკის საგარეო ვალის გადახდის განახლებული გრაფიკის თანახმად დაუყოვნებლივ გადასახდელი ვალის მოცულობა 1,426 მილიონი დოლარია. ნაკინა ყველაზე დიდი წილი კომერციულ ბანკებზე მოდის, საფინანსო სექტორს კი დაუყოვნებლივ 765 მილიონი 100,000 დოლარის გასტუმრება მოუწევს, 323 მილიონი 600,000 დოლარი მოდის სხვა სექტორებზე და პირდაპირ ინვესტიციებზე. მათ შორის კომპანიათა შორის სესხებზე 301 მილიონი 100,000 დოლარი, სამთავრობო სექტორზე მხოლოდ 33 მილიონი 100,000 და ამ თანხიდან 1,222 მილიონი დოლარი ძირი თანხაა, ხოლო 193 მილიონი 800,000 დოლარი პროცენტი.
ქალის და კაცის არათანაბარი ანაზღაურების საკითხი საკანონმდებლო დონეზე დარეგულირდება. ამასთან დაკავშირებით საპარლამენტო უმრავლესობის წევრმა დიმიტრი ცქიტიშვილმა ისაუბრა მედიასთან და ის აღნიშნავს, რომ სამწუხაროა, რომ ქალის და კაცის ანაზღაურებას შორის 40%-იანი სხვაობაა სტატისტიკურად ქვეყანაში და ამ კუთხით სხვა ქვეყნების მნიშვნელოვნად ჩამორჩებით. ის ამბობს, რომ პრობლემის გადაჭრის ერთ-ერთი გზა თანაბარი ანაზღაურების საკანონმდებლო დონეზე დარეგულირება და კანონში მსგავსი ჩანაწერი მას შემდეგ გაჩნდება, რაც დასრულდება კვლევა, რომელიც არათანაბარი ანაზღაურების მიზეზებს სწავლობს. საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენს ირაკლი ლექვინაძეს ახალი მოადგილე ჰყავს. გურამ გიორგაძე ამ პოსტზე ზურაბ ძნელაშვილი ჩაანაცვლა, რომელმაც მუშაობა შემოსავლების სამსახურის ხელმძღვანელის მოადგილედ გააგრძელა. გიორგაძე მანამდე შემოსავლების სამსახურის აუდიტის დეპარტამენტში იყო დასაქმებული. გიორგაძის სამუშაო გამოცდილებებს შორის ფინანსთა სამინისტრო, ახალგაზრდა ფინანსისტთა და ბიზნესმენთა ასოციაცია, გაზეთი ბანკები და ფინანსების სახელდება. ქვეშეთი კობის გზაზე 9 კილომეტრიანი გვირაბის ასაშენებლად გამოცხადებული ტენდერი გახანგრძლივდა. საავტომობილო გზების დეპარტამენტის ინფორმაციით დაინტერესებულმა პირებმა კომპანიებისათვის სატენდერო წინადადებების წარდგენის ბოლოვა და 22 მაისამდე შეუძლიათ გამოიყენონ, ნაცვლად 22 აპრილისა. ადგილზე ახალი გვირაბი უნდა აშენდეს, რომელიც ინფრასტრუქტურული და საინჟინრო მნიშვნელობით იქნება გამორჩეული. 9 კილომეტრიანი გვირაბის სიგრძე 15 მეტრი იქნება, რაც იშვიათია არა მხოლოდ ამიერკავკასიაში, არამედ მთელი მსოფლიოს მასშტაბით. კომპანია ნენსკრა ჰიდროკი მძიმე ტექნიკის ოპერატორების მომზადების პროგრამას ახორციელებს. ჭუბერისა და ნაკრასოფლების მაცხოვრებლების სურვილის შემთხვევაში ნენსკრა ჰესის პროექტის განმახორციელებელ კომპანიას მიმართავენ და სასწავლო პროგრამას ეუფლებიან. სწავლება როგორც თეორიულ, ისე პრაქტიკულ მიმართულებებს ითვალისწინებს. პროგრამის დეტალები შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ. ჭუბერსა და ნაკრაში ნენსკრა ჰესის მოსამზადებელი სამუშაოები მიმდინარეობს. მძიმე ტექნიკას გზები გაჰყავს და მდინარის ნაპირებს ამაგრებს. ჰესის პროექტის განმახორციელებელ კომპანია ნენსკრა ჰიდროში განმარტავენ, რომ აქ დასაქმებულთა 80% ადგილობრივი მოსახლეობაა. თუმცა სამომავლოდ დამატებითი მუშახელი იქნება საჭირო, ამიტომ კომპანია მძიმე ტექნიკის ოპერატორების მომზადების პროგრამას ახორციელებს. როგორც ნენსკრა ჰიდროს ოპერაციების მართვის დირექტორი განმარტავს, პროგრამის ბენეფიციარებს ახალი პროფესია ექნებათ და გარდა ჰესის სამშენებლო პროცესისა სხვა პროექტებში შეძლებენ დასაქმებას. მსურველების სწავლებას ნენსკრა ჰიდროს მიერ დაქირავებული პროფესიული კოლეჯი სპექტრი უზრუნველყოფს. მოგეხსენებათ, პროექტის აქტიურ ფაზაზე 1000-ზე მეტი ადამიანი დასაქმდება პროექტში და მათი უმრავლესობა სასურველია იყოს ადგილობრივი მოსახლეობიდან წარმომადგენლები. შესაბამისად აუცილებელია მათი გადამზადება, რათა მათ მიიღონ ისეთი დონის სერტიფიკატები, რომელიც საერთაშორისო სამშენებლო კომპანიისთვის მისაღები იქნება. ამის გარდა ისინი ფაქტიურად იძენენ ახალ პროფესიას, რომელიც სხვა პროექტებში მუშაობის დროსაც გამოადგებათ. პროექტის ბენეფიციარები, რომლებიც გაივლიან გადამზადების პროგრამას და წარმატებით ჩააბარებენ შესაბამის გამოცდებს, მაქსიმალურად დასაქმდებიან პროექტში. ამას უზრუნველყოფს კომპანია ხელის შეწყობას და დახმარებას, ასევე შუამდგომლობას სამშენებლო კომპანიასთან. სასწავლო პროცესი ორ ეტაპად მიმდინარეობს. თეორიულ ცოდნას პროგრამის ბენეფიციარები ადგილზე სვანეთში ვეუფლებიან. ადგილობრივებისთვის ლექციებს პროფესიული კოლეჯი სპექტრის პედაგოგი ატარებს, რომელიც ამ მიზნით თბილისიდან სვანეთში ჩავიდა. ნენსკრა ჰიდროსთან შეთანხმებით ადგილზე სოფელ ჭუბერში და სოფელ ნაკრაში ვაწარმოებთ S და C კატეგორიაზე მსურველების გადამზადებას, რომლის ხანგრძლივობა არის 41 საათი. ანუ 50 საათის განმავლობაში გაივლიან თეორიულ კურსს. თეორიულ კურსის დასრულების შემდეგ, ანუ კოლეჯ სპექტრი ქალაქ თბილისში მოხდება მათი გადაყვანა და იქ მოხდება მათზე პრაქტიკული S კატეგორიაზე პრაქტიკულად გადამზადება. S კატეგორიაზე მინდა გადამზადების იმინდი და სურვილი მაქვს, რომ შემდეგ რომ სამსახურში სადმე ვიშოვა, ან სამსახური სადმე სატვირთო მანქანები, ან ექსკავატორი, ან ტრაქტორი, აი რაც გულისხმობს ნენსკრაში აი მძიმე სამუშაოების შესრულება. თეორიული ცოდნის მიღების შემდეგ პრაქტიკული გაკვეთილების დროა. სწავლება სიმულაციური მეთოდით თბილისში სპექტრის ბაზაზე მიმდინარეობს. ამ პრაქტიკულ ლექციას ჭუბერისა და ნაკრას თემის მაცხოვრებლები ესწრებიან, რომელთაც თეორიული ნაწილი უკვე გაიარეს. სიმულატორებზე სწავლება არის ცოტა ისეთი განსხვავებული, რომელიც ალბათ საქართველოში არის ერთ-ერთი. შეიძლება ითქვას, რომ ამიერკავკასიაშიც არის ერთ-ერთი ჩვენი
სასწავლებელი ამით გამორჩეული, რომ მარტო სწავლება ასეთ დონეზე მიმდინარეობს ჩვენთან. თითქმის ესენი ჯდებიან იგივე ცოცხალ ტექნიკაზე, კაბინები ხდებათ იგივე, მაგრამ ყველაფერს ასრულებენ მონიტორებზე. მერე ჩვეულებრივად ესენი საქმდებიან, როდესაც გადადიან და პრაქტიკაში უკვე საქმდებიან, თითქმის ძალიან ცოტა სხვაობაა რეალურსა და ამ ჩვენ სიმულატორებს შორის. ამიტომ მოთხოვნა დიდია. დღევანდელი მონაცემებით მძიმე ტექნიკის მართვის სასწავლო პროგრამას 80 მონაწილე ჰყავს. ამ პროგრამის გავლა სურვილი შემთხვევაში ჭუბერისა და ნაკრას თემის სოფლების სხვა მაცხოვრებლებსაც შეეძლებათ. პროგრამის დეტალებზე სტუმრებთან გავაგრძელებთ საუბარს. მათე ტაკიძე, კოლეჯის სპექტრის დირექტორი შემოგვერთა და ირინა პეტრიაშვილი, ნესკრახიდროს საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცერი. მადლობა მათ იმისთვის, რომ სტუდიაში შემოგვერთა, მოგესალმებით. პროგრამა რო საინტერესო და მნიშვნელოვანი, ამაზე მე მგონი ყველა შეთანხმდება, ვინც ახლა გვიყურებს, მაგრამ ჩემთვის განსაკუთრებით საინტერესოა, როგორ იყო პირველი რეაქცია, როცა შეთავაზება გაჩნდა ნესკრახიდროსაგან, თქვენთან კომუნიკაციის დროს, შემდეგ როგორი იყო ამ რეაქციების გაგრძელება, მაგრამ ირა შენგან დავიწყოთ. რა შეთავაზება გაკეთდა ადგილობრივებისათვის და თქვენთვის რატოა საინტერესო ეს შეთავაზება ნესკრახიდროს გულისხმობ თავისთავად? კი ბატონო, დილამ შვიდობის კიდევ ერთხელ და მადლობა დაპატიჟებისთვის. ცოტა ისტორიას ჩაუღრმავდები. ჩვენი კომპანია 2017 წლიდან აქტიურობს სოციალური კორპორატიული პასუხისმგებლობის თვალსაზრისით და განვახორციელებთ არაერთი პროექტი, თუმცა ეს იყო მცირე პროექტები და წელს უკვე უფრო ფართომასშტაბიან პროექტებზე გადავედით. წელს წარვადგინეთ 3 პროექტი და ერთ-ერთი არის ზუსტად გადამზადება. ამ შემთხვევაში ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ კომპანია აბსოლუტურად ითვალისწინებს იმ მოთხოვნებს, რასაც ვხედავთ და ვისმენთ მოსახლეობისგან. ჩატარდა არაერთი კვლევა იმისთვის, რომ გამოგვიკვლიათ თუ რა საჭიროებები არის ხეობაში და რა თქმა უნდა, როდესაც ჩვენ საუბრობთ ნესკრახესის განხორციელებაზე და ვიცით, რომ როდესაც პიკში იქნება მშენებლობა დაახლოებით 1000 კაცი დასაქმდება მშენებლობაზე და ჩვენი სურვილი არის და მისწრაფება, რომ ძირითადად დავასაქმოთ ადგილობრივები, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა გავითვალისწინოთ, რომ გჭირდება მაღალი კვალიფიკაცია ამ ადამიანების. შესაბამისად, ამ ყველაფრიდან გაჩნდა უკვე იდეა, რომ ყოფილიყო ეს პროგრამა განხორციელებული, ანუ პროფესიული და შემდეგ უკვე დავიწყეთ შერჩევა იმ პარტნიორის, რომელიც ამაში დაგვეხმარებოდა. და შერჩეთ სპექტრი, სადაც სრული აღჭურვაა იმისათვის, რომ გარდა თეორიული სწავლებისა პრაქტიკული გამოცდილებაც მიიღონ. იმ ადამიანების ენთუზიაზმი მაინტერესებს და ათვისების სისწრაფე და ტემპები პროგრამისა, რომელზეც ახლა სიუჟეტში საუბრობდით, რამდენიმე ეტაპს მოიცავს. ეს არის თეორიული ნაწილი და პრაქტიკული მიმართება. რამდენად მარტივი არის ზოგადად სწავლა ასეთი მძიმე ტექნიკის მართვის და რამდენად თქვათ დაინტერესებული არიან ის ადამიანები, ვისაც გაუჩნდათ შესაძლებლობა ნესკრახიდროს დახმარებით, რომ მათ შორის სპექტრის მოსწავლეები გამხდარიყო. რა თქმა უნდა, პირველად ეს მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ძალიან ესე ვთქვათ, ცივილური და კარგი თანამშრომლობა გვაქვს კომპანიასთან. ეს არის მნიშვნელოვანი, როცა ბიზნესის სოციალურ ასპექტში ერთვება და თვითონ არის უპირველესად დაინტერესებული მოსახლეობას მიეწოდოს ამ მწურავი და ესე ვთქვათ, განათლებასთან დაკავშირებული სხვადასხვა სერვისები. რაც შეეხება თვითონ სწავლების ფორმას, არის ორი მიმართულება, თეორიული და პრაქტიკული სივრცე. ჩვენ ორი ლოკაცია გვაქვს, ერთი ადგილზე, თვითონ ხეობაში და მეორე ლოკაცია არის. თქვენს გადაგასახლათ სპექტრის ბაზაზე და მინდა თქვა, რომ თავიდან როდესაც იყო დავუშვათ პირველი ეტაპი, ეს არის რა თქმა უნდა გასაუბრების ეტაპი, შეხვედრა მოსახლეობასთან, ურთიერთობა მსურველებთან და მინდა თქვა, რომ ძალიან საოცრად დიდი ენთუზიაზმი და ჩართულობა გამოთქვა მოსახლეობამ და ეს აისახა ციფრებზე. პირველი ეტაპი 80 ადამიანი გადამზადებული, უკვე დაწყებულია გადამზადება. რა თქმა უნდა, ჩვენი ლოკაციას როცა ვგულისხმობ, ჩვენი პედაგოგი პრაქტიკულად უკვე ჭუბერში და ნანგრას ხეობაში ცხოვრობს, ხოლო მეორე ეტაპი, ესე ვთქვათ, კომპანია მოზრუნველყო ეს ადამიანები ჩამოიყვანა უკვე დედაქალაქში და შესაბამისად სპექტრის ბაზაზე ხდება მათი გადამზადება. ჩვენ როგორც უყურებთ და მოლოდინები გვაქვს, შესაბამისად ესე ვთქვათ, ანალიზს ვაკეთებ თითოეული გადამზადებულის და განათლება მიღებული სერვისის შესახებ. მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ მაღალია მათი ესე ვთქვათ მიწოდებას და მიღებაც, ძალიან კმაყოფილები არიან, შესაბამისად ძალიან მარტივად და კარგად აითვისეს ის სივრცე, რომელსაც გვია მძიმე ტექნიკის ოპერატორის მიმართულება. შესაბამისად ვფიქრობ, რომ ჩვენ სამომავლოდ ეხლა ირინა მელაპარაკა სამომავლო გეგმებზე, იქ არის უამრავი ადამიანი, რომელიც შეიძლება დასაქმდეს ხეობაში და ჩვენ ვფიქრობთ, რომ
გამომდინარე ჩვენი გამოცდილებებიდან გვაქვს საშუალება იმის, რომ სამშენებლო ტექნიკურ ინჟინერიაში სხვა პროფილების მიმართულებაში ძრო თუ იქნება ეს თქოს ამის საჭიროება გადავიდეთ სხვა მიმართულებაში. მიუხედავად იმისა, რომ ნესკრაჰიდრო არის ამ ყველაფრის ორგანიზატორი და ფინანსებელი და ყველაფრით უზრუნველყოფას ისინი ახდენენ თქვენთან ერთად, სპექტრში მიღებული ცოდნა ამ ადამიანებს გამოადგებათ მომავალშიც. რაიმე ფორმის სერტიფიკატს, რაიმე ფორმის ცოდნის დამადასტურებელ დოკუმენტს თუ იღებთ, ხა ნესკრაჰიდრო იმედია რომ მალე აშენდება და პროექტი დასრულდება, მაგრამ ამ ადამიანებს სამუშაო შეიძლება გქონდეთ. ჩვენ როდესაც ვესაუბრეთ, შევხვდეთ მოსახლეობას და გქონდა მათთან საუბარი, ჩვენ აუხსენეთ, რომ ჩვენთან მიიღებული სერტიფიკატები, რომელიც არის ამ კონკრეტულ შემთხვევაში გადამზადების დროს ვალიდური არის, რა თქმა უნდა, ევროპულ ქვეყნებთან და ჩვენ უამრავი ჩვენი სტუდენტი არა მხოლოდ ქართულ ეროვნულ სივრცეში, არამედ ევროპის ბაზარზე არიან დასაქმებულები, შესაბამისად ჩვენი სერტიფიკატები და დიპლომებიც არის ვალიდური ევროკავშირის ქვეყნებთან, მათ შორის და დასავლეთის ქვეყნებთან, ამიტომ თითოეულ მათგანს აქვს ძალიან დიდი ესეთ წარმატების შანსი, ისინი დასაქმდნენ წარმატებულად, როგორც ადგილზე, თავიანთ ხეობაში და იქვე ჰქონდათ სამსახურები, რომელიც შეთავაზება მათ ბუნებრივია გააჩნიათ და კვალიფიკაცია იქნება შესაბამისი, ესევე რა თქმა უნდა მათ ექნებათ საშუალება სურვილი შემთხვევაში დასაქმდნენ ესევე წარმოქმნილია კურსი ჯამში. ჯამში კურსი არის პირველი ეტაპი არის სადღაც ორთვიანი კურსი, თუმცა ამ ორთვეში მე დამერწმუნეთ რომ შედის აქ საუბარი არის მხოლოდ ორთვეზე არა, ანუ იქ არის კრედიტები გაწერილი, თითოეული უნარი და კრედიტი შეთანხმებულია კომპანიასთან თუ რა უნარებს უნდა ფლობდნენ ეს ადამიანები, რომლებიც დასაქმდებიან შესაბამისად ამ კომპანიაში. ამიტომ ჩვენ როცა ვმუშაობთ გადამზადების პროგრამაზე, ყოველთვის გამოვდივართ ბიზნესის საჭიროებიდან. თუ ჩვენ ამას ვერ გავაკეთებთ და ვერ შევთანხმდებით ბიზნესთან, დამერწმუნეთ რომ ამ შემთხვევაში შედეგზე ვერ გავალთ და ეს იყო ძალიან სწორი და კარგი მიდგომა, იმიტომ რომ ჩვენ ორივე მხარე შევთანხმდით, რომ გვინდა არა მხოლოდ გადამზადება, არამედ სრული უნარები დააღწურო ამ ადამიანებს, ისინი კონკურენტუნარიანები, კარგად მომზადებულები და აბსოლუტურად მზად ბაზრისთვის და მზად იმ ტექნიკისთვის, რომელიც უნდა შემოვიდეს ხეობაში. სასახელმთაშუალო როცა ბიზნესი ასეთი ფორმით აქტიურობს და ამ მიმართულებით გადამზადების ნაწილში შესაბამისად განათლების მიმართულებით. მინდა უთხრა ყველას, რომ საქართველოში ბიზნესი ძალიან დიდი სოციალური პასუხისმგებლობით გამოირჩევა და არსებული შემთხვევა არის ერთ-ერთი მაგალითი, როდესაც კომპანია არ გულისხმობს მხოლოდ და არ ფიქრობს გარკვეული რაღაც ბიზნესის წარმოებაზე, არამედ ისინი სრულ პაკეტს თავაზობენ მოსახლეობას განათლებისთვის, წარმატებისთვის, კარიერული წინსვლისთვის და ფინანსური კეთილდღეობისთვის. რამდენი ადამიანი შეიძლება თქვენ ყავდეთ მუდმივ სტავში, მას შემდეგ რაც უკვე სამშენებლო პროცესს გასწდება რეალურად, უკვე როდესაც ესი იმუშავებს და ექსპლუატაციაში იქნება 80-100 კაცერის საუბარი, მეტი არა, თუმცა ამ ნაწილში წეს ცოტა გაუსწრებთ, ახლა მოვლენებს, რა დავიწყო ამაზე საუბარი, თუმცა უკვე შემიძლია ვთქვათ, რომ აქაც ვფიქრობთ იმაზე, რომ ძირითადად ჩვენ გსურს ქართველები იყვნენ დასაქმებულები. ამ ადამიანებს მუდმივი სამუშაოს პერსპექტივა უჩნდებათ, მას შემდეგ რაც ამ კვალიფიკაციას მიიღებენ, რომელიც სპექტრის დახმარებით იქნება მათთვის უკვე სერტიფიცირებული. იმ ადამიანებს, ვინც ახლა სპექტრში სწავლობს, ეს ჩვენ საუბრობთ ზუსტად სამშენებლო სამუშაოებზე კონკრეტულად. თუმცა რადგანაც შევეხეთ ამას, ანა, მინდა გითხრათ, რომ როდესაც შევა ექსპლუატაციაში ხესი, მასშინაც ჩვენი სურვილია ძალიან დიდი, რომ ძირითადად მუშაობდნენ საქართველოს მოქალაქეები, შესაბამისად, აქაც აუცილებლად ვიზრუნებთ კვალიფიკაციის ამაღლებაზე, რადგან მოგეხსენებათ, რომ ამ მიმართულებით ნაკლებობა არის კადრების, ხო? ახლა რაც ხდება იმაზე, რომ ვისაუბროთ, არის ძალიან დიდი მოთხოვნა, მართლა, იმიტომ როდესაც დაიწყო, ცოტა ხალხი ფრთხილობდა, მაინც რაღაცა სიახლე ხო ხდებით. თუმცა ხა როდესაც უკვე პირველი ჯგუფი შედგა, შემდეგ უკვე მეორე ხეობაშიც, ან ჩვენ ორ ხეობაზე ვსაუბრობთ, ორივეში აი სპექტრის პედაგოგი, ხანიქ არის, ხო? ესებათა მიგრაცია აქვს, როდესაც უკვე ადამიანებმა დაინახეს, რომ ეს მართლა ეს პროცესი მიმდინარეობს და როგორი კმაყოფილები არიან ისინი უკვე სწავლობენ, ან უფრო მეტი გაჩნდა მოთხოვნა და ეხლა ალბათ სადღაც 200 კაცამდე არის, ვინც ასეთვისე გამოთქვა ინტერესი და ამჟამად 80 ადამიანები ჩართული. თქვენი მხრიდან არის უზრუნველყოფილი, მათ შორის თბილისში ცხოვრება, როდესაც ისინი პრაქტიკულ ცოდნას გადიან. რა რაოდენობის ადამიანების ჩამოყვანა გიწევთ და რა ვადიანობით გიწევთ ამ პროგრამაზე?
სვანეთში ხალხი საყვარდა სვანეთიდან თბილისში ჩამოყვანა. ანუ ხო სვანეთში აქვს ერთი პედაგოგი თეორიის ბესო სიუჟეტშიც ნახეთ მისი სინქრონი ხო რომელიც აი ძალიან შრომისნარიანი აღმოჩნდა და დღესში ყავს ორი ჯგუფი ყავს დღესში და ძალიან მართლა ინტენსიური კურსია და აქაც მინდა სპექტს მადლობა გადაუხადო მისთვის რომ აბსოლუტურად გამოყვნენ ყველაფერზე ყველა ჩვენ პირობაზე რადგანაც აუხსენთ რომ ძალიან ბევრი ადამიანი იქნება მსურველი და დროში საკმაოდ შეზღუდულები ვართ ხო იმიტომ რომ ძირითადი მშენებლობა უკვე გაისა დაიწყება და შესაბამისად ბევრი ადამიანი და ცოტა დრო აბსოლუტურად ყველაფერში დავინახეთ მათგან თანადგომა და შესაბამისად ეს კურსები შედგა ზუსტად ჩვენთვის ანუ ისეთ როგორც ჩვენ გვინდოდა არის ძალიან ინტენსიური თბილისში სამწუხაროდ 15 ადამიანზე მეტი ვერ ჩამოყავს ერთჯერზე და დაახლოებით ერთი თვე რჩებიან აქ თუმცა აი ეხლა არის პირველი ჯგუფი ჩამოსული და მუდმივ კონტაქტზე ვარ მათთან და ხედავ რომ ძალიან კმაყოფილები არიან მართლა იმ ცოდნით რაც საკითხია ჯამში ამ სამშობლოსთვის რამდენი ადამიანის გადამზადება დაგჭირდებათ ამ კონკრეტულ პროფილურ მიმართულებაზე ჩვენ პრინციპში მივიღებთ ყველა მსურველს ჩვენი ორი ხეობიდან სადაც ჩვენ ოპერირებთ ამიტომ მსურველების რაოდენობა როგორც ხვდები ძალიან დიდია ხო თან ჩვენ მე პირადად ძალიან მომწონს ყოველთვის ხასოს მე იმას რომ არ არის შესაძლებელი სქესის ხრი ანუ თქალბატონს მოუნდება შეუძლია არ ვიცი ბატონო მათი არის საქართველოში არიან ძიმე ტექნიკის ოპერატორი ქალები ამ ბოლო პერიოდში დაიწყო სვათაშორისის გენდერული პროცესი და ძალიან კარგი იქნება თუ ეს მოხდება ამ შემთხვევაში. ანუ არც ხუდავთ, ანუ ასაკითრას კანონი გვეუბნება, ამას მივყვებით, არანაირი შეზღუდვა სხვა ჩვენთან. დარწმუნებული ვარ, რომ ამ ნაწილშიც იქნება ნესკრაჰიდრო და სპექტრი მოწინავე, რომლებიც პირველ პრეცედენტს შექმნიან ქვეყნის მასშტაბით. ძალიან მნიშვნელოვანი არის ქალბატონები, მძიმე ტექნიკის ოპერატორები იყვნენ და რაღაც სტიგმა უნდა დავარღვიოთ, სტიგმა რომ მარტო ექიმის ძალე არ არის, სასურველი შეიძლება მძიმე ტექნიკის ოპერატორიც იყოს ძალიან წარმატებული ადამიანი, ამიტომ ვფიქრობ, რომ ესეც ძალიან კარგია, რომ კომპანია ამ თემაზე ფიქრობს და ესეთი მნიშვნელოვანი ესეთი მიმართულება. და დაასრულებთ, რომ კიდევ ბევრ საინტერესო მიმართულებაზე შედგება თქვენი თანამშრომლობა და ჩვენთვის რა თქმა უნდა იქნება ეს ინფორმაცია ნებისმიერ დროს საინტერესო. წარმატებას გისურვებ და წარმატებას უსურვებ ყველა იმ ადამიანს, ვინც ამ პროექტში იღებს მონაწილეობას და რეალურად უჩნდება შესაძლებლობა, რომ მომავალში დასაქმებისათვის მას ჰქონდეს შესაბამისი კვალიფიკაცია და რა თქმა უნდა არსებობდეს სამუშაო ადგილი, რომელსაც ფაქტობრივად გარანტირებულად სთავაზობს ნესკრაჰიდრო და ამ ყველაფერს განათლების ნაწილშიც უზრუნველყოფს. მადლობა მათე ტაკიძეს, კოლეჯ სპექტრის დირექტორს და ნირინა პეტრიაშვილს ნესკრაჰიდროს საზოგადოებასთან ურთიერთობის ოფიცერს. მცირე სარეკლამო პაუზა გულდება, იქამდე გადავხედოთ ფრენების განდეგს, ამინდის პროგნოზს და დაგიბრუნდებით რამდენიმე წუთში. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
შეფერხების პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. გასული წლის მარტში თბილისის მერიამ ღამის ეკონომიკის პროექტი დაანონსა, მის ხელმძღვანელად კი სერგი გვარჯალაძე იქნა წარდგენილი. პროექტის მზიანი თბილისის ღამის ცხოვრების განვითარება და ამის ტურისტების მოზიდვა იყო. რა გაკეთდა ამ დროის განმავლობაში, ამ თემაზე გავაგრძელებ სტუდიაში საუბარს. სერგი გვარჯალაძე, თათია ჩაფშეთი და ბექა ბაციკაძე შემოგვიერთდნენ საქმიანი დილის ეთერში. მოგესალმებით ყველას. მოგესალმებით. მადლობა თან სერგის სტუმრობისთვის. მოკლედ, ძალიან ბევრი წინადადება იყო პირველ ეტაპზე წარდგენილი, როდესაც მოხდა ღამის ეკონომიკა მერის მხრიდან ინფორმაციის გაჟღერება ეხებოდა თქვა სხვადასხვა უბნების ჩართვას, მათ შორის გარეუბნების ჩართულობაზე იყო განსაკუთრებული აქცენტი გაკეთებული, რომ თქვა მოდით რა გაკეთდა ამ დროის განმავლობაში, ერთი წელი გავიდა თითქმის უკვე როგორი გვაქვს შედეგები. უპირველეს ყოვლისა ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის, ჩვენ ფაქტიურად ესეთ გარკვეული რაპორტის ჩაბარება გვინდა, იმიტომ რომ ერთი წელი გავიდა და სიამოვნებით მოვედი თქვენთან, იმიტომ რომ თემატურად მე მგონი ყველაზე ახლოს თქვენ. ჩვენც საინტერესოა. რაც შეეხება ახლა რაც გაკეთდა, ჩვენ რასაკვირველია პირველ პრეზენტაციაში, როდესაც დავიწყეთ ეს პროექტი, ძალიან ბევრი თემა იყო, რომელზეც ჩვენ არ გვქონდა ჯერ ფოკუსები გარკვეული, იმიტომ რომ მე მინდა გითხრათ, რომ ეს არ არის რაღაცა ისეთი სფერო, რომელშიც შეგიძლია აიღო გამოცდილება და გადმოიტანო პირდაპირ არ არის ხო ეს არის ყველას თავისი გზა აქვს ასე მეუნებიან ჩემი კოლეგებიც ამიტომ ჩვენ ძალიან საკმაოდ დიდი დრო დაგვჭირდა იმისათვის რომ ჯერ ერთი ინფორმაცია მიგვეღო რა ხდება საერთოდ ამ სფეროში მეორე მოგვეცა საშუალება რომ ჩაგვეტარებინა ეს საერთაშორისო ფორუმი რომელზეც მინდა გითხრათ რომ ფაქტიურად ყველა A-კლასის გმირი ამ ღამის ეკონომიკის საერთაშორისო იყო ჩამოსული და ჩვენ ძალიან სერიოზული კონსულტაციები გავიარეთ მათთან და გარკვეული ფოკუსები გავაკეთეთ. რაც შეეხება იმ თემებს, რომელიც თქვენ ახსენეთ, გარეუბნებით დავიწყებ. უპირველეს ყოვლისა, ჩვენ შევძელით, რომ სატესტო რეჟიმში გაგვეშვა ღამის ავტობუსები და ეს გარეუბნების თემატიკა, მათი მობმულობა, ვთქვათ, ასე ცენტრისკენ. იდეაში ეს არის ერთი რაღაც, რაც ვიცით ყველა რომ ავტობუსები დაინიშნა ახმეტებიდან კიდევ რა. ხო, ერთ-ერთი ელემენტია. გაამართლა ამ ტესტმა და ჩვენ გავაგრძელეთ უკვე ჩვეულებრივ რეჟიმში 222 კიდევ ერთხელ მინდა ხაზი გაუსვა პარასკევს და შაბათს დადის ეს ავტობუსი და თუ საჭირო გახდება რაოდენობას დავხედავთ და ზაფხულის პერიოდში როდესაც უკვე სისტემატიური ესეთი მოსვლა დაიწყება შეიძლება დავამატოთ კიდევაც ეს დღეები. რაც შეეხება გარეუბნებში გაძლიერებას გარკვეული ტერიტორიების თქვენ იცით რომ ღამის ფორუმის ფარგლებში ჩვენ არაერთი ღონისძიება ჩავატარეთ მათ შორის მაგალითად ერთ-ერთი იყო ძალიან კონკრეტული ავიღეთ 5 დეკემბრის ქუჩა აღარ არის მე მგონი მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ეს უბანი იქ არის ძალიან საინტერესო ერთ-ერთი ობიექტი ესეთი ბრაუნფილდს რასაც ვეძახით და პრინციპულად ღონისძიება გადავიტანეთ იქ იმისათვის რომ გაძლიერდეს ეს ტერიტორია ანუ ინტერესი გაჩნდეს იქ და სხვათა შორის ძალიან გაამართლა იმიტომ რომ ორი მომენტი იყო ერთი იყო რომ ჩვენ ეგრეთ წოდებულ off season-ში ისეთ პერიოდში, როდესაც არაფერი არ ხდება ქალაქში, მივიღეთ ფესტივალი ნიუნი, რომელშიც პრინციპულად ვთქვით, რომ ქართველი არტისტები, რომლებიც აი ამ სეზონში ნაკლებად მუშაობენ, მათ ახალი პლატფორმა შეუქმნით და დასაქმდა როგორც მუსიკოსები უპირველეს ყოვლისა, ასევე ტექნიკური პერსონალი და აქცენტი გაკეთდა ამ უბანზე და რომ აქ არის საშუალება, რომ ჩვენ მანდამაინც ყველაფერი ცენტრში არ გქონდეს. ელექტროენერგიაზე მაქვს საუბარი, ერთ-ერთი ესეთი ბრაუნფილდია, რომელსაც საშუალება ეცა რომ გარდა იმისა რომ ჩაატარა და ანუ კომუნიკაციის თვალსაზრისით გამოაჩინა თავისი სივრცე, ასევე საშუალება ჰქონდა რომ კომუნიკაცია დაეწყო თქვათ იგივე საერთაშორისო ასპარეზზე, იმიტომ რომ ჩვენი გარკვეული სტუმრების ესე საკმაოდ დიდი დელეგაცია ყავდა და როგორც ვიცი გარკვეული ინტერესები შეიქმნა და ინტერაქცია შედგა და ფაქტიურად აი ესეთ ბიზნეს უკვე მოლაპარაკებებში და პროექტებში გადავიდა. ეს გვინდა რომ გადავამრავლოთ და ვაკეთოთ აი ესეთი ფოკუსირება გავაკეთოთ გარკვეულ ტერიტორიებზე, გარკვეულ რასაკვირველია ერთ-ერთია, მეორე არის მაგალითად მე იძულებული ვარ რომ გარკვეული სახელები დავასახელო და კომპანიები, იმიტომ რომ მაგალითად იგივე როდესაც ჩვენ ჰაკატონი ჩავატარეთ და დავიწყეთ სერია, რომელზეც ძალიან მინდა რომ გესაუბროთ ღამის ლაბორატორიას Night Labs ვეძახით, მაგალითად აქცენტი გავაკეთეთ ამ შემთხვევაში პეტრიაშვილზე არსებულ ახალ ობიექტთან მიმართებაში, რომელიც არის ღვინის ქარხანა ნომერი 1
ერთადერთი და ფაქტიურად ახალი ფუნქციით შევედით, ანუ ადგილი სადაც რესტორნებია, კაფეებია და კლუბებია, მივეცით აღშევძინეთ ახალი ელემენტი, სადაც შეიძლება ჰაკატონების ჩატარება და კონფერენციების ჩატარება. ეს არის ის პრინციპი, რომლითაც გვინდა წავიდეთ ამ მიმართულებით, ანუ დეცენტრალიზაცია, გარკვეული უბნების, გარკვეული ბიზნესების განვითარება და წახალისება. წახალისება ჩვენ შეგვიძლია ამ შემთხვევაში როგორც კომუნიკაციით და ამის საშუალებები გვაქვს ჩვენ. მეორე მომენტია, რომ როდესაც ვთქვათ იგივე night club-ზე ვლაპარაკობთ, აქ არის კონკრეტულად ჩვენ გაგვიმართლა იმ თვალსაზრისით, რომ სურვილი პარტნიორობის ჩვენთან აქვს ძალიან ბევრს. თქვენ იცით, რომ მაგალითად ფორუმი მთლიანად დაფინანსებული იყო, კომერციული სპონსორი ყავდა. night club-თან მიმართებაში ხო უზარმაზარი სია შეგიძლიათ გადახედოთ იმ ადამიანების, ვინც ჩაერთო და მიხვდა, რომ საინტერესოა ეს ფორმა. და აქ კონკრეტულად უკვე წახალისება, ფინანსური წახალისებაც კი მიიღეს გამარჯვებულმა გუნდებმა და ვფიქრობთ, რომ გავყვებით და გადავიყვანთ Spark-ზე, მე მგონი თქვენს გქონიათ სიუჟეტი და გადავიყვანთ აი ბიზნეს აქსელერატორის რეჟიმში. უკვე ვიცით, რომ მაგალითად ინტერესი იყო იქვე ადგილზე ერთ-ერთი ჩინელი ქალბატონი, რომელსაც აქვს ინტერესი, რომ მსგავსი პროდუქცია გამარჯვებული ერთ-ერთი პროდუქტი, ციფრული პროდუქტი დაინტერესდა იმითი და ჩართულობის მომენტი არის და სულ რაღაც 2 დღის წინ საუბარი მქონდა ბატონ ბაგრატიონთან, მუნიციპალური ინსპექციის ხელმძღვანელთან და ვინაიდან აკუსტიკურ თემასთან იყო დაკავშირებული ეს პროექტები, დაინტერესდა და ვიცი რომ შეხვედრა იქნება ამ გამარჯვებულ. თქვენ ფოკუსები ახსენეთ, აი რა მიმართვა ეს ერთი ნაწილი არის, ჯამში რა ფოკუსები გამოიკვეთა, აი რაზე უნდა ველოდოთ პროექტებს, თქვენ რაზე მუშაობთ და აქვე რადგან ჩემი კოლეგებიც არიან, აქვე დავსვა მეორე კითხვასაც, რომ მათაც მიეცეთ საშუალება კითხვის დასმის, აი როდის მიხვალთ იმ დონემდე, რომ თქვა კალენდარი არსებობდეს უკვე და თქვა ერთი თქვა დაგეგმარების შედეგზე კი არ გქონდეს საუბარი. ვიცოდეთ რომ 2019 წლის მეორე ნახევარში აი ეს აქვს თქვა მერიას ამ ნაწილში გასაკეთებელი და ინტერესიც და კერძობის სექტორიც უკვე ორიენტირებას აკეთებს. რაც შეეხება კალენდარს მეორე კითხვით დავიწყებ. ჩვენ გვაქვს გარკვეული გეგმა, რომელსაც მივყვებით, იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ წარმოადგენთ პირველ კითხვასთან დაკავშირებით. ჩვენ წარმოადგენთ მერთან დაახლოებით 3 თვის წინ მოკლევადიანი ტაქტიკა, ანუ როგორ ამაზე გესაუბრებით ახლავე, რომლის მიხედვითაც გვინდა რომ განვითარდეთ შემდეგი წლის ბოლომდე. ეს არის მაგალითად ღამის ლაბორატორია ერთ-ერთი ნაწილია ამ თემატიკის და ამას ჩვენ გავაგრძელებთ და გამოვაცხადეთ კიდევაც რომ ეს ფაქტიურად კიდევ 8 აღონიზება გვექნება კალენდარულად ასეთი ტიპის და ეს არ იქნება მარტო ჰაკატონი, ეს შეიძლება იყოს კრეატონი, მე განმარტავ კრეატონი, შეიძლება კრეატიული ინდუსტრიის წარმომადგენლები იყვნენ. გვაქვს იდეა რომ ჩავატაროთ გასტრონომიული ტიპის აიდიატონი, ძალიან ბევრი ტერმინოლოგია მაპატიეთ, მაგრამ რაღაცნაირად უნდა ჩვენ მაყურებელი მიეჩვია უკვე. ხო, და ანუ ეს იქნება შემდეგი 8 აღონიზება, ჩვენ უკვე მემორანდუმებიც გვაქვს გაფორმებული სხვადასხვა ორგანიზაციასთან და პარტნიორებთან, მათ შორის სტარტაპ ბიურო არის ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი პარტნიორი, იმიტომ რომ მათთან ერთად ვაკეთებთ ამას ყველაფერს. ეს რაც შეეხება ამ აღონიზებებს, მეორე კონცეპტუალური ასე ვთქვათ პუნქტი, რომელზეც აქცენტს გავაკეთებთ, ეს არის კომუნიკაცია და დავარქვით კომუნიკატორი, რატომღაც. და ეს არის ხო, ეს არის ის ფუნქცია, რომელიც ვფიქრობთ ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ სტეიქჰოლდერები, ანუ თანამონაწილეები, დაინტერესებული პირებისათვის გავხდეთ შუამავალი მოდერატორი, მედიატორი ზოგ შემთხვევაში და ამ მიმართულებით მაგალითად ხმაურის თემატიკასთან მიმართებაში გუშინ მეორე ღონისძიება მქონდა, მგვალი მაგირის ფორმა მივეცით ამას და ერთის მხრივ ველაპარაკეთ დაზარალებულ მხარეს და შევთავაზეთ რომ გაერთიანდით და ერთი რაღაცა სახე მიეცით ამას და ეს რო არ იყოს ცალკე რაღაც შენიშვნები და ჩამოყალიბდა ორგანიზაცია, უпроსტად იყო უკვე ჩამოყალიბებული და მათთან კომუნიკაცია გვაქვს, ორგანიზაცია არ ახმაურს ერთის მხრივ და მეორეს მხრივ გუშინ მაგალითად შევხვდით რესტორნების ასოციაციას, რამდენიმე ობიექტის ხელმძღვანელს და აუხსენით რომ აი ჩვენ ვაწარმოებთ ამ მოლაპარაკებებს თქვენთან, ჩვენ ვიქნებით ეპიცენტრში, გადავიტანოთ ეს ყველაფერი, ანუ კონსტრუქტიულ დიალოგის რეჟიმში, იმიტომ რომ ეს ქალაქი ყველასთვის არის, ხო? შესაბამისად ის ხმაურის პრობლემაც, ანუ ჩვენ ამას ვერ ავწდებით. ჩვენ ვერ მივიღებთ გადაწყვეტილებებს, როგორც მუნიციპალიტეტი ვერ მიიღებს უბრალოდ გადაწყვეტილებებს, აი ეს ხაერიდან მოტანილს, თუ არ მოხდება ეს კომუნიკაცია, მაშინ ჩვენ წავაგებთ. პირდაპირ რაღაცების აბზალოდე ჩახსნაც არ გასაკვირველია. სხვა კითხვა მქონდა, მაგრამ რაღაც ხმაურის თემატიკას შევეხეთ. საუბარი იყო, რომ ის სისტემა, რომელიც შეიძლება დამონტაჟდეს, ის თანამედროვე სისტემები არსებობს, რომელიც ახშობს ამ ყველაფერს, მერია
მიზეზია შეიძლებოდა შესულიყო თანადაფინანსებაში. ამ მიმართულებით რა ხდება? აი სწორედ ბიზნესი მზად არის რომ რაღაც ნახები გაიღოს და თქვენც და ბატონო, აი ნახეთ როგორ მომენტია რა ძალიან საინტერესო. პირველი ორი გამარჯვებული პროექტი Night Lab-ში აღმოჩნდა აკუსტიკური პროდუქტები. არის ანუ სწორედ აკუსტიკურ დანაგვიანებასთან დაკავშირებული. ძალიან მოკლედ გეტყვით რა იდეა არის, ანუ ეს არ არის უნიკალური იდეა, მაგრამ ფორმა და ფასი არის ძალიან საინტერესო. ანუ სპეციალური დანადგარები შექმნეს ახალგაზრდა ადამიანებმა, რომლებიც შეიძლება დამაგრდეს სხვადასხვა ტერიტორიაზე, როგორც კლუბებში, ვთქვათ, კაფეებში, ასევე ქუჩაში. და შესაბამისად ორივე მხარის საშუალება ექნება, რომ არავითარი გამოძახების და ასე შემდეგ, ანუ აღრიცხვიანობა მოხდეს რეალურ რეჟიმში და პირდაპირ აპლიკაციაზე მოგვიდეს ეს პროგრამა. რა ხმა ორია, რა დონე არის და ანუ ის დონე, რომელიც კანონით არის შემუშავებული, ვთქვათ, ინფორმაცია მიაწოდოს გარკვეული ალერტის მეშვეობით, ვთქვათ, უპირველეს ყოვლისა ჯერ თვითონ ვთქვათ რესტორნის მეპატრონეს ან პასუხისმგებელს და უთხრას რომ აჭარბებდა იმან გაასწოროს ვთქვათ. აქ ნუ ეკონომია შეიძლება მოხდეს როგორც ტრანსპორტირების, ანუ ჯგუფი ზედმეტად არ მიდის და ყველა მიცის რომ რეალურად აი ეს არის. უნდა შევთანხმდეთ უბრალოდ სტანდარტი. არის მიზანი რომ პრობლემა გადაჭრილი იყოს და არა თქო. და არა ხო რაღაცნაირად შევძლოთ. ეხლა ჩვენი დილემა რაშია კონკრეტულად ჩემი ერთის მხრივ მე ვალდებული ვარ რომ ყველანაირად ხელი შეუწყო ბიზნესს რომელიც ვითარდება და რომელიც რასაკვირველია ხორია ჩვენი საერთოდ ტურიზმისაც და ასე შემდეგ, მაგრამ ამავე დროს ჩვენ თუ დალაგებულ და ლურჯი დროშა ვარსკვლავებიანი თუ გვინდა და ამ მიმართულებით თუ მივდივართ, პრინციპულად ადამიანია ცენტრი ყველაფრის, ხო და მისი ანუ ჯანმრთელობა არის უპირველეს ყოვლისა, ხო? ამიტომ აი ეს შუალედი ძალიან რთულია, ეს არა მარტო ჩვენთან, არამედ არ არსებობს ქალაქი, რომელშიც 100%-იანი გადაწყვეტილება მიიღოს. მაგრამ გამოსავალს ფიქრობთ ერთადერთი იმაში, რომ უნდა მოხდეს კომუნიკაცია, შეჯერება უნდა მოხდეს იდეების, თუ კანონმდებლობა არის დასახვეწი, უნდა მივიღოთ შესაბამისი გარკვეული ინიციატივები და ამისთვის ვართ ჩვენ, რომ ეს ინიციატივები მაქსიმალურად სწრაფად მივიტანოთ პარლამენტამდე, თუ შესაბამისი რაღაც არის მისაღები. ანუ ბიზნესიც აწევს ბიზნესი მე შტაბეჭდილება შემეფნა გუშინდელი შეხვედრის შემდეგ, მაგალითად, რომ ისინი აბსოლუტურად კარგად ხვდებიან, რაზეც ვესაუბრებით, რომ ესტონი რასაკვირველია შესაძლებელია რომ იყოს ძალიან მკაცრი, მაგრამ რეჟიმში ვართ თანამშრომლობის, რასაკვირველია იციან ძალიან კარგად რომ მაგალითად არის რეალურად ახლა ინსპექცია მიდის და გვაქვს სტატისტიკა, რამდენია როგორია ეს დანაგვიანება, გვაქვს სტატისტიკა რა შემთხვევებია და რეალურად გვაქვს სულ რაღაცა 5 ეპიცენტრი ამ ხმაურის და ახლა 100%-იანი მოგვარება ამისი ვერასოდეს ვერ მოხდება, როგორც ღამის ეკონომიკა არ დამთავრდება და რაღაც ბოლო ზღვარი არ ეკნება, ყოველთვის ახალი რეგიონები გაგვიჩნდება, ახალი გამოწვევები იქნება. მაგრამ ფორმა აი რაც ჩვენ თავიდან გამოვაცხადეთ კომუნიკაციის და მოსახლეობასთან, ბიზნესთან თანამშრომლობის, ხო და ერთად გადაწყვეტის პრობლემის, მე ვფიქრობ ეს პირადი ჩემი აზრი არ არის მხოლოდ და ეს გარკვეული შედეგებს ვხედავთ ამისი. ეს არის ერთადერთი გამოსავალი და მე იმედი მაქვს რომ ამ რაღაცა გამოსავალს გავაზიარებთ და გადავამრავლებთ. ინტერესებია რომ ვკითხოთ გასული წლის სექტემბერში გამოცხადდა ჯერ კიდევ ღამის ეკონომიკის კვლევის მომსახურების შესყიდვაზე, რომელიც ჩაიშალა. ეხლა რა ეტაპია თუ ცხადდება და თქვა რატო გაიწელა? ჩვენ გარკვეული ფოკუსები გვჭირდებოდა და ეს ფოკუსები მივიღეთ ფორუმის შემდეგ. სამწუხაროა რომ ჩაიშალა, იმიტომ რომ ანუ კომპეტენცია ზოგ კომპანიას არ იყო, ზოგ კომპანიას გარკვეული რაღაც ბიუროკრატიული ელემენტები რასაკვირველი არის ნებისმიერ ტენდერში. ჩვენ შევეცადეთ რომ ამჯერად ეს იყოს ძალიან კომპაქტური ტექნიკური დავალება, ანუ აბსოლუტურად პირდაპირ შესყიდვაზე ხარ ფიქრობ თუ ტენდერს? არ ფიქრობთ რომ მაინც ტენდერით წავიდეთ ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ვხედავთ პოტენციალს არის კომპანიები, დარწმუნებული ვარ რომ საქართველოში არის კომპანიები, რომლებსაც X კონკრეტულად მითითება არის რომ შეუძლიათ დაიქირავონ პარტნიორობაში შევიდნენ გამოცდილ კომპანიებთან და ადამიანებთან. პირდაპირ ვეუბნებით, თქვათ, ამ ფორუმის ფარგლებში უამრავი ადამიანი იყო ჩამოსული და არსებობს ინფორმაცია და არსებობს კვლევები ჩატარებული. ახლა ბოლო კვლევა მაგალითად ვილნიუსმა დაგვასწრო, იქაც მსგავსი პრობლემა ჰქონდათ, მე მგონი სამჯერ გამოაცხადეს და საბოლოოდ მიიღეს. ახლა ერთი კვირის წინ და მართალი რომ გითხრათ, აი დარწმუნებული ვარ, რომ ბევრად უფრო წინ ვართ რაღაც საკითხებში. თუნდაც ვთქვათ, ახლა ნაითლებთან დაკავშირებით საერთაშორისო პრეს-რელიზი როცა გავუშვით, ეგრევე შემოთავაზება შემოგვივიდა, რომ მოდით ექსპორტი გავაკეთოთ ნაითლების. და რამდენიმე ქალაქის საუბრობთ იმაზე, რომ ნეტვორკი გაკეთდეს და ერთობლივად აი ეს რეალურ რეჟიმში გავცვალოთ ინფორმაცია. მე მგონია, რომ პოტენციალი გვაქვს.
რეალურად ციფრები ამასაც გვაჩვენებს, მიუხედავად იმისა, რომ ცოტა აპრილი და წინა თვეები ოდნავ დაიკლო ტურიზმმა, მაგრამ ძალიან ოპტიმისტურები ვართ მაინც, იმიტომ რომ ხედავთ პოტენციალს. აი რა შედეგზე გასვლას გეგმავთ? 2018 ერთგვარად შეიძლება ყოფილიყო მოსამზადებელი, თქვა და რაღაც გაცნობითი სხვადასხვა ქვეყნების მაგალითების გაზიარების და ასე შემდეგ. 2019 წლის ბოლოს კიდევ რო შევაჯერებთ მათ შორის ამ სტუდიაში, როგორ გონიათ რა იქნება მთავარი, ასეც რიცხვების მიხედვით უგებად ერთ-ერთი პრინციპული რიცხვი არის ჩვენთვის, ეს არის ღამეების რაოდენობა თბილისში და ამასთან მიმართებაში მე მინდა ძალიან მოკლედ გეტყვით, აი ეს მესამე კომპონენტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია, რომელსაც ჩვენ დავარქვით თბილისი Unites, ანუ თბილისი აერთიანებს, ანუ თბილისში შენ და ღამე, რომელშიც გულისხმობთ, რომ თბილისს სჭირდება აუცილებლად პოზიციონირება, თბილისს სჭირდება ბრენდინგი და ჩვენ მზად ვართ, რომ ამაში მივიღოთ მონაწილეობა და იგივე ნაითლების ერთ-ერთი ელემენტია, რომელშიც ეს დისკუსიები შეგვიძლია და კონკრეტულ ბიზნესებად შეგვიძლია ვაქციოთ და ვფიქრობთ, რომ ციფრებს რაც შეეხება, მაგალითად ჩვენ ვიცით, რომ 2.5 ღამე არის დღეს, ხო? აბსოლუტურად აი კვლევა ამას აუცილებლად გვაჩვენებს. ჩვენ ამ რაოდენობის გაზრდა შესაძლებელია. კიდევ ერთს დავამატებ, მე 2 კვირით ვიყავ ჩვენ დელეგაციით ვიყავით ჩინეთში და აბსურდული ციფრი გვაქვს ჩინეთიდან 1000 კაცი ვიზიტორი წელიწადში და 135 კაცი, ყველაზე დიდი, მე მგონი მსოფლიოში ყველაზე დიდი ტურისტული ორგანიზაცია ჯინგჯინგი, რომელიც 135 კაცი ყავდა ჩამოყვანილი შარშან. ნუ ეხლა ფაქტია, რომ ჩინეთის მიმართულებით, სადაც სხვათა შორის, ანუ upscale მასში არიან, ტურიზმში არიან, 4-დან 5000 დოლარამდე ღირს პაკეტი თბილისში ჩამოსვლის, თბილისი გორი და რამდენიმე ობიექტი აქვს და ველაპარაკეთ პირდაპირ გახსნათ, რომ რა გავაკეთოთ იმისთვის, როგორ უნდა ვიმუშაოთ ჩვენ თქვათ იგივე შანხაისთან, იმისათვის რომ რაღაცა ძალიან პატარა, აი პროცენტი outbound-ს რასაც ეძახიან, ჩამოვიყვანთ, რა არის ამისთვის საჭირო. მივხვდით, რომ ძალიან მარტივი რაღაცა, სჭირდება მეტი ჩინურენოვანი გიდი, სჭირდებათ კომუნიკაცია ავტობუსშიც, მაგალითად Wi-Fi ერთ-ერთი მოთხოვნა არის. ხვდებით, რომ არის საჭირო აუცილებლად სპეციალური ღონისძიებების რაოდენობის გაზრდა, მაგალითად უფრო მეტი ფესტივალები. თბილისი Unites-ზე, როდესაც ვსაუბრობთ იმაზე, რომ ეს გამაერთიანებელი შეიძლება იყოს სიმპოზიუმები, კონფერენციები და ამ მიმართულებით გვინდა რომ განვავითაროთ გარკვეული იდეები და მერიასაც შევთავაზოთ, თქვათ კონკრეტული ტერიტორიები ქალაქში, რომელიც არის უკვე გარკვეული ზონირებაც მოხდა. ანუ აქცენტი გაკეთდეს იმაზე, რომ სტრატეგიული დოკუმენტი არსებობს უკვე. რაც შეეხება სტრატეგიულ დოკუმენტს, მე ვიცი რომ მუშაობენ, მაგრამ არის უკვე გარკვეული ზონები გამოყოფილი და ვიცით კონკრეტულად რა ტიპის ნაგებობები და რა ბიზნესები არის შესაძლებელი იქ და მე მინდა გითხრათ, რომ რეალური სიტუაცია ციფრებზე როცა ვსაუბრობთ, ვიცით რომ სტამბული ნელ-ნელა აუთ ხდება, თქვათ იგივე კონფერენციების, სიმპოზიუმების თვალსაზრისით და ამ რეგიონში გვეძლება საშუალება და გჭირდება დარბაზები. ფაქტია, ამას დიდი კვლევა არ სჭირდება და მეორე ძალიან პრინციპული საკითხი, რომელიც ახლა თუნდაც იგივე კულტურის პრეზენტაცია როცა გაკეთდა ერთწლიანი, რამდენიმეჯერ ხაზი გაესვა იმას, გჭირდება მეტი ფესტივალი და საფესტივალო სივრცე არ აქვს ფაქტიურად. ანუ ჩვენ ბრაუნფილდებში შევედით არა იმიტომ, რომ ეს cool არის და მაგარი ციფრები და ფონტია, არამედ იმიტომ, რომ სხვა გამოსავალი არის. და ასეთი სივრცეებიც აუცილებლად უნდა შეიქმნას. ეს არის ის, რაზეც ვაკეთებთ ახლა აქცენტს. დეცენტრალიზაციის ნაწილზე საინტერესოა მაინც არის თბილისში ადგილები, სადაც თავმოყრილია, განვითარებულია უკვე და იქაც ბევრი ჩარევა არ ჭირდება, მაგრამ იქ ვინც დადის ადამიანები, იქ ვინც ატარებს ღამეს და ხარჯავს ფულს და ერთობა, იქ რა ჭირდებათ ადამიანებს. აი მოდით კონკრეტული მაგალითი ავიღოთ. თქვენ შეიძლება გახსოვთ რა ხდებოდა ფაბრიკაში მაგალითად დაახლოებით 5 წლის წინ. აბსოლუტურად შეიძლება შეუმჩნეველი ესეთი ადგილი იყო, ხო? დღეს არის აშკარად ეპიცენტრი, რომელმაც გამოიწვია ზრდა, თქვათ იგივე პატარ-პატარა ჰოსტელების და გარშემო, ხო? ეხლა შიგნით მყოფ ადამიანს რა სჭირდება? ეს აშკარა არის, რომ ახალგაზრდა ადამიანებს სჭირდებათ ადგილი, სადაც გაერთობიან. მეორეს მხრივ, ახალგაზრდა ადამიანებს იქიდან გამომდინარე, რომ ტემპი ცხოვრების იცვლება და სტილი ცხოვრების იცვლება, კომბინაცია მე ვმუშაობ და ამავე დროს მინდა რაღაცა მომენტში ჩავიდე და ლუდი დავლიო და დაუბრუნდე ჩემ ჯგუფს და მე ისე ვიმუშაო. ანუ ეგრეთ წოდებულ digital nomadებზე, როდესაც საუბრობთ ან სტარტაპებზე, ამათი რაოდენობაც იზრდება. სამწუხაროდ ფასები არის დაბალი. მეორე მომენტი, ჩვენ ძალიან ხშირად ვწერენ, მაგალითად, მე
წერდა დისერტაცია სახში სამუშაო პირობები არ მაქვს, ასაკოვანი მშობლები მყავს, ღამე მიწევს მუშაობა, მჭირდება ადგილი, სადაც წავალ, ყავას დავლებ, ნავცხარ შევჭამ და თან ვიმუშავებ. არის ამის საშუალება და ვფიქრობ, რომ ბიზნესმა ამაზე უნდა იფიქროს. იგივე ვოლტზე, როდესაც ვსაუბრობთ, მაგალითად მე მქონდა შეხვედრა სულ ცოტა ხნის წინ, არის გარკვეული უბნები, საიდანაც გამოძახება არის და ვოლტ საშუალება არ აქვს, რომ მოძებნოს პარტნიორი რესტორანი, საიდანაც შეიძლება, ანუ იმიტომ რომ პრინციპი არის თუ არ მეშლება კილომეტრი, 2 კილომეტრი ნახევრიანი ზოლი სჭირდება, ანუ ეს პოტენციალი ქალაქში არის და ამაზე უნდა ვიფიქროთ, ეს ციფრები უნდა გქონდეს data ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს დღეს, სწორედ აი ამ სტრატეგიულ დოკუმენტის მე უფრო აქცენტს უკვე ვაკეთებ არა სტრატეგიულ დოკუმენტზე, იმიტომ რომ ჩვენ პრინციპში ეს ხედვა თქვენს და ჩვენც ზუსტად ვიცით, რომ ტურიზმი არის ერთ-ერთი ასპექტი, მაგრამ ციფრები გვჭირდება და ამაში ცოტა გვიჭირს არა მხოლოდ თქვათ ჩვენ, არამედ საერთოდ საქართველოში ციფრების პრობლემა არის და მათი ანუ აგრეგაციის, დათვლის და მონიტორინგის და საინტერესო იქნება მათ შორის თქვენი დაკვირვების შემდეგ რამდენიმე თვეში ამ ყველა ღონისძიების ეტაპობრივად გამართვის შემდეგ რა შედეგებზე გავალთ და რა შეიძლება მათ შორის კერძო ბიზნესისთვის იყოს საინტერესო საჭიროებიდან გამომდინარე, რომელიც ამ ნაწილში გაჩნდება. მადლობა იმისთვის, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ნებისმიერ დროს დიდი სიამოვნებით ერთგვარი თქვა შეჯამებისათვის თუ ახალ პროექტების საუბრისათვის დიდი სიამოვნებით გიმასპინძლებთ ჩვენს ეთერში. სერგი გვარჯალაძის თბილისის მერის ღამის ეკონომიკის პროექტის ხელმძღვანელს მასპინძლობდით საქმიანი დილის ეთერში. მცირე სარეკლამო პაუზა გველოდება და რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით. ქართული და უცხოური კომპანიები კავკას ბილდ 2019-ზე დღეიდან 14 აპრილის ჩათვლით პოტენციურ და არსებულ პარტნიორებს საგამოფენო სივრცეში ექსპორტ ჯორჯია საინტერესო პროდუქტებს და შეთავაზებებს წარუდგენენ. მარიამ ადამიანი ახლა კიდევ ერთხელ უნდა შემოგვიერთდეს პირდაპირ ეთერში და უკვე ციტადელის საგამოფენო სივრცეში შიდა პავილიონში გამოფენილ იმ შეთავაზებებს წარმოგვიდგენს, რომელიც ამ კომპანიას გამოფენაზე აქვს. მარიამ კიდევ ერთხელ დილამშვიდობის. დილამშვიდობის ანა კიდევ ერთხელ როგორც აღნიშნე და როგორც დაგვირდით კომპანია ციტადელის შიდა სტენდიდან გიერთდებით სულ რამდენიმე წუთი რჩება გამოფენის გახსნამდე და მოიცავს მე-4, მე-5, მე-6 და მე-11 პავილიონებს ასევე გარესივრცეს ამჟამად ვიმყოფებით მე-11 პავილიონში და კომპანია ციტადელის გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელთან გიორგი ასათიანთან ერთად გიბრუნდებით ხელმეორედ პირდაპირ ეთერში და რომელიც მოგვიყვება უფრო კონკრეტულად კომპანია ციტადელი თუ რას თავაზობს ქართულ ბაზარს და რა პროდუქციით არის წარმოდგენილი მე-11 პავილიონში. დილამშვიდობისა, მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. კონკრეტულად რომ გითხრათ, კომპანია ციტადელი რას თავაზობს მომხმარებლებს და ქართულ ბაზარს? კომპანია ციტადელი მომხმარებლებს და ქართულ ბაზარს თავაზობს რამდენიმე მიმართულების პროდუქციას. ესენია საყალიბე სისტემები, ჰიდროიზოლაცია, თბოიზოლაცია, უსაფრთხოების სისტემები, ამწეკრანები, ასევე სხვადასხვა ტექნიკა სამშენებლო და სხვადასხვა მიმართულებები. რაც შეეხება კომპანიის შიდა სტენდზე წარმოდგენილია ჰიდრო და თბოსაიზოლაციო მასალები, ასევე უსაფრთხოების სისტემების ნიმუშები და სხვადასხვა აქსესუარები საფასადე სისტემების. როგორც ვიცი, უშუალოდ გამოფენის ფარგლებში გარკვეული კონფერენცია უნდა ჩატარდეს სხვადასხვა თემებზე. რას გულისხმობს ეს კონფერენცია და ვინ იქნებიან მონაწილეები? კონფერენციას ჩაატარებს მსოფლიოში უმსხვილესი ჰიდროსაიზოლაციო კომპანია, ეს არის იკოპალი და ხვალ პირველ საათზე მომხმარებლებს და კომპანიებს შეგვხვდება ესე ვთქვათ კომპანიის წარმომადგენელი. როგორია ტენდენცია წლიდან წლამდე თქვენ 2011 წლიდან ხართ ბაზარზე, რამდენად იზრდება დაინტერესებული ადამიანების მომხმარებლების რაოდენობა და რას ელოდებით უშუალოდ გამოფენის შედეგებს, როგორი იქნება? ყოველწლიურად ბაზარდი არის მზარდი და წელსაც ველოდებით ესე ვთქვათ უფრო მეტი მომხმარებლის და მონაწილეს მოსვლას ვიდრე შარშან გამოფენაზე და აუცილებლად ველოდებით ზრდას. მადლობა საინტერესო საუბრისთვის. კომპანია ციტადელის გაყიდვების დეპარტამენტის ხელმძღვანელი გიორგი ასათიანი იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში. ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო 4 დღე ელოდება დაინტერესებულ პირებს, ვინც დაინტერესებული არის სამშენებლო და სარემონტო მასალებით. აქვე გეტყვით იმას, რომ გამოფენის პარალელურად გაიმართება B2B შეხვედრები დაინტერესებულ ბიზნეს დამთვალიერებელსა და წარმოდგენილ მონაწილეებს შორის. ასე რომ თუ კი ხართ დაინტერესებული, აუცილებლად მოდით და ესტუმროთ 11 აპრილიდან, ანუ დღეიდან 14 აპრილის ჩათვლით საგამოფენო სივრცე ექსპორტ ჯორჯიას.
კავკას ბილდენ ჩვენ ცოტა ხანში ლიკა ქარდავა კიდევ ერთხელ შემოგვიერთდება. მადლობა მარიამ სამი მოხილვისათვის. ლიკა ქარდავასთან ერთად ტრადიციულად ხუთშაბათის დეველოპერ რუბრიკაში ძალიან საინტერესო სიახლეები გელოდება. ტრადიციულ მიმოხილვასთან ერთად გვეყოლებიან სტუმრები და რა თქმა უნდა ამ გამოფენის მონაწილეებს კიდევ უფრო ცვლად წარმოგიდგენთ და გაგაცნობთ მათ სიახლეებს. ახლა კიდევ ერთი თემა გვაქვს საქმიანი დილის მაყურებლისათვის. რატომ ვერ გაგვაქვს ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი პროდუქტი თაფლი ექსპორტზე? ამ თემაზე ბევრჯერ გვისაუბრია და ფერმერები ბევრს მუშაობენ საიმისოთ, რომ ესე თუ სტანდარტი დაკმაყოფილდეს და ქართული ნაწარმისათვის ბაზარი გაიხსნას. ეს ბაზარი კი განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ევროკავშირის ბაზარია. მას შემდეგ რაც DCFTA მივიღეთ, ამ მიმართულებით ბევრს ცდილობს ქართული წარმოება და ქართული ბიზნესი იმისათვის, რომ საკუთარი პროდუქტი საკმაოდ ვრცელ მომხმარებელთა რაოდენობას მიაწოდოს. ერთ-ერთი მნიშვნელოვანი და გამორჩეული სწორედ თაფლის მწარმოებლები არიან. გარემოს დაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტრო აღნიშნავს, რომ თაფლის ხარისხთან დაკავშირებით ძირითადი პრობლემა ფერმერების მხრიდან სწორედ ფუტკრის არასწორი მოვლა და თაფლის აღების პროცედურების არასწორად წარმართვა. ფერმერების ნაწილი ამ არგუმენტს არ იზიარებს, ნაწილისათვის კი არსებობს ობიექტური თუ სუბიექტური გარემოებები, რაც განაპირობებს იმას, რომ მათ რეალურად ექნებათ პრობლემები იმისათვის, რომ საერთაშორისო პარტნიორებთან კონტაქტები დაამყარონ. რა არის მთავარი პრობლემა და რატომ ვერ ვახერხებთ სტანდარტების დაკმაყოფილებას? ამაზე სტუმართან ერთად გავაგრძელოთ საუბარი. ანა პაჭიკაშვილი, მე ფუტკრე გვიერთდება საქმიანი დილის ეთერში. ანა, მოგესალმებით. მადლობა იმისთვის, რომ მოახერხეთ და მაინც ხართ ჩვენი სტუმარი. რამდენად ეთანხმებით პირველ რიგში იმ შეფასებას და იმ პოზიციას, რომ მეფუტკრეების მხრიდან ვერ ხერხდება სტანდარტების დაკმაყოფილება, რომელსაც ევროპული თუ სხვა ბაზრები ითხოვენ, იმიტომ რომ თაფლი ფაქტია, რომ განსაკუთრებული პროდუქტია, მათ შორის მაღალ ალერგიული, თქვათ, რისკებით და აქედან გამომდინარე კიდევ უფრო განსაკუთრებული დამოკიდებულება ჭირდება საერთო პროდუქტის შექმნას. ეთანხმებით თუ არა შეფასებას, რომ სტანდარტებს მეფუტკრეები ვერ აკმაყოფილებენ? ეს არის მთავარი რიგის პრობლემა, რომ არ არის ერთგვაროვანი და ხარისხიანი თაფლი. მოგესალმებით პირველ რიგში, ძალიან დიდი მადლობა მოწვევისთვის და კიდევ ერთხელ ბოდის გიხდით, რომ ვერ მოვედი თქვენთან სტუდიაში. არანაირად არ ვეთანხმები მინისტრის მოადგილის განცხადებას, არანაირად არ წარმოადგენს ეს პირველ პრობლემას. იმიტომ რომ საქართველოში არის ძალიან ბევრი მეფუტკრე, არის მეფუტკრეთა გაერთიანება, კოოპერატივები, რომლებიც ძალიან კარგ, ძალიან ხარისხიან თაფლს აწარმოებენ, რაც დადასტურებულია ევროპაში გაგზავნილი და იქიდან ჩამოსული ანალიზის პასუხებით. შესაბამისად, არანაირად არ ვეთანხმები იმას, რომ ეს არის პირველი რიგის პრობლემა. რა არის პრობლემა? არის ის, რომ არ არის პრობლემა ის, რომ არ არსებობს ლაბორატორია, სადაც ჩვენ განსაკუთრებით ინდივიდუალური მეფუტკრეები ხელმისაწვდომ ფასად შევძლებთ ჩავატაროთ ისეთი ანალიზები, რომელიც იქნება დამაკმაყოფილებელი ევროკავშირის ბაზრისთვის და იქ არსებული სტანდარტებისთვის. ჩვენთან არის ლაბორატორია, თუმცა იმდენ კომპონენტზე არ კეთდება ანალიზი, რაც ევროკავშირის ბაზარი ითხოვს და კიდევ პრობლემა არის ის, რომ ისეთი ხელმისაწვდომი ბაზრები, როგორიც არის ჩვენთვის მაგალითად თურქეთი, აზერბაიჯანი, სომხეთი და სადაც ისეთი მაღალი სტანდარტი არ არის დაწესებული როგორც ევროპაში, სხვადასხვა ბიუროკრატიული მიზეზების გამო არის დაკეტილი. და ამის გამო ქართველი მეფუტკრეები ვერ ახერხებენ იქ თაფლის შეტანას და იმის ოპერაციას. ანუ რეალურად ლაბორატორიის ქვეყანაში არასებობის გამო თქვენ გიწევთ, რომ ვიდრე პარტნიორს დაელაპარაკებით, გააგზავნოთ თაფლის ნიმუში საზღვარგარეთ, შეამოწმოთ და მხოლოდ ამის შემდეგ გააქვთ თქვენ შესაძლებლობა, რომ გააგრძელოთ საუბარი. ეს არის ერთ-ერთი თქვათ პრობლემა. რომელიც ძვირია, ხო? ანუ ევროპაში თქო შემოწმება ბევრ კომპონენტზე არის საკმაოდ ძვირადღირებული. კი, ძვირია დიდი დრო უნდა ჩამოსვლას, კოოპერატივების შემთხვევაში ხდება დაფინანსება, სააგენტო მათ უფინანსებს ანალიზებს, თუმცა ინდივიდუალური მეწარმისთვის, რომელსაც არ აქვს იმდენი იმხელა წარმოება, იმისთვის თითქმის წარმოუდგენელია, რომ გააგზავნოს და შემდეგ ელოდოს და ამის მერე მოახდინოს მისი რეალიზაცია. ახსენეთ თქვენ ბიუროკრატიული პრობლემები, რომელიც არის თურქეთის, აზერბაიჯანის ბაზარზე. რა ტიპის პრობლემებია, რა რიგის პრობლემებია, რომელსაც მთავრობა უნდა მიხედოს, ასე ვთქვათ, თუ ეს არის კი ეს არის ძირითადად ძალიან მაღალი საბაჟო გადასახადი, რომელიც კონკრეტულად თურქეთის ბაზარზე არის. რის გამოც ძირითადი მიზეზი ეს არის, რის გამოც ვერ ხერხდება თაფლის შეტანა. ჩვენ გვაქვს ხელშეკრულება დადებული თურქეთთან სავაჭრო შეთანხმება, რომელიც ითვალისწინებს გარკვეულ კვოტას და ეს კვოტა არის ყოველწელს 200 ტონა თაფლის შეტანა თურქულ ბაზარზე, თუმცა 2018 წელს მაგალითად თითქმის 0 გრამი თაფლი არის გასული
საქართველოდან. მიზეზი არის ძალიან მაღალი საბაჟო გადასახადი, რომელიც არის თურქეთში და შესაბამისად ამას მოყვება შემდეგ ძალიან დიდი ტრანსპორტირების ხარჯები და ეს ყველაფერი იწვევს იმას, რომ აქაც კი, სადაც იმაზე ძვირია ქართული თაფლი ვიდრე ევროკავშირში. ევროკავშირში თურქეთს $2-3, $8-10 იყოს თურქეთში ქართული თაფლი. ქართული მეფუტკრეებისთვის ბევრად ხელსაყრელია რომ იქ შევიდეს, თუმცა აი ამ ბარიერის გამო იქაც ვერ შევა. ლოჯისტიკურადაც თქვა მარტივია უფრო თურქეთში გატანა თუ იქნება შესაბამის პირობები. სულ როდესაც განსაკუთრებელია განსაკუთრებით ინდივიდუალური მეწარმისთვის ბევრად ადვილია, ბევრად იაფია ტრანსპორტირების ხარჯი, რომ თურქეთში გაიტანოს ვიდრე ევროკავშირში და უფრო კარგი იქნება თუ ამ ხრივაც ძალიან დიდი ყურადღება მიექცევა. ისე ლაბორატორიის თემას რომ დაუბრუნდეთ, გქონდათ თუ არა რაიმე სახის კომუნიკაცია სამინისტროსთან ან შესაბამის სამსახურებთან, რომელსაც შეუძლიათ მსგავსი ლაბორატორიის უზრუნველყოფა, ან იყო თუ არა საუბარი მათ შორის გარემოსდაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტროს მხრიდან თავად ფუტკრის მოვლასთან დაკავშირებულ რაიმე ფორმის რეკომენდაციაზე, იმიტომ რომ იმასაც ვერ დავმალავთ, რომ სამინისტროს მხრიდანაც აქტიურად მიდის მუშაობა სხვა, ვთქვათ, ევროკავშირის მიერ არსებულ პროექტებთან ერთად, რომ ქართველი მეფუტკრეებისათვის, მათ შორის სხვა მეწარმეებთან ერთად, ევროპის ბაზარი იყოს განსაკუთრებით საინტერესოდ ღია და ამ ნაწილში იყოს უფრო მეტი შემოსავალი ქართველი მწარმოებლებისათვის. ანუ რა ეტაპზე შეიძლება განვიხილოთ ეს მოლაპარაკება თუ პრობლემის გადაჭრის ზოგადად გზა. იყო თუ არა რაიმე ფორმით კომუნიკაცია, თქვენ თუ ხართ ინფორმირებული ამ ნაწილში? კომუნიკაცია ძირითადად გამოიხატება სხვადასხვა სახის შეხვედრებით და ამ შეხვედრებზე რაღაცა აზრების გაზიარებით, თუ რაღაცა განსაკუთრებული ან კონკრეტული გეგმა იმის შესახებ, მაგალითად, როგორ შეიძლება გავხადოთ, აი როგორც თაფლის ტექნიკურ რეგლამენტში გვიწერია, რომ თაფლი, რომელიც გადის ექსპორტზე, აუცილებლად უნდა იყოს ისეთი რეგიონიდან, სადაც ინფექციები არ არის გავრცელებული. აი ამაზე კონკრეტული პასუხი, მაგალითად, როგორ შეიძლება ეს რეგიონი იყოს უსაფრთხო, რა სტანდარტით უნდა შეამოწმოს, ვინ უნდა შეამოწმოს სურსათის ეროვნულ სააგენტომ თუ სხვა უწყებამ, რა სიხშირით და ასე შემდეგ. აი ასეთ თემებზე ჩვენ კონკრეტული პასუხები არ მიგვიღია. ის რასიც შეიძლება სამინისტრო დაგვეხმაროს, მაგალითად, ის რომ ინტენსიურად გაშენდეს თაფლის მომცემი მცენარეები სხვადასხვა ტყეებში, ტყეკაბებში, რომლებიც დაუშვათ გაშეხილია და არ არის ათვისებული, სადაც მეფუტკრეებს შეიძლებათ რომ წაიყვანონ ფუტკარი ამთაბარონ და ეს იქნება ერთგვარი გარანტია იმისა, რომ ჩვენ ჩამრთელი თაფლი მივიღოთ აქედან. ამაზე პასუხი ჩვენ არ მოგისმენია. მე არაერთ შეხვედრაზე ვყოფილ ვარ, პირადად მინისტრის მოადგილესთან მქონია ჩემი სხვა სამსახურებრივი მდგომარეობიდან გამომდინარე ამაზე კომუნიკაცია და საუბარი, თუმცა კონკრეტული პასუხი ჩვენ როგორ უნდა შევამოწმოთ ეს თაფლი, როგორ უნდა წამოვიდეს თაფლი უსაფრთხო რეგიონიდან და ვინ უნდა და რა სიხშირით შეამოწმოს, ამაზე პასუხი ნამდვილად არ ყოფილა. რაც შეეხება ლაბორატორიას, ძალიან ბევრი კითხვა იყო ჩვენგან მეფუტკრეებისგან, რომ როდის იქნება საქართველოში ისეთი ლაბორატორია, რომელიც ყველა სტანდარტის დაცვით გააკეთებს ანალიზებს, ჩვენ გვითხრეს პასუხი, რომ ამას სჭირდება დრო, ნელ-ნელა იხჭურვება ეს ლაბორატორია, თუმცა კონკრეტული თარიღი, როდის დასრულდება აღჭურვა ან როდის გვექნება იმის შესაძლებლობა, რომ საქართველოში გავაკეთოთ ყველა ანალიზი, ამაზეც პასუხი არ არის. ბატონო, ეს კითხვები ჩვენს დავსვით, ჩვენც არ მიგვიღია ამაზე კონკრეტული პასუხი, ჩვენც ვიცით, რომ აი ეს მიდის ეს პროცესი და რაღაც ეტაპზე უნდა დასრულდეს. კიდევ ერთი საკითხია, როდესაც საუბრობთ ევროკავშირის ბაზარზე, სულ არის ხოლმე განცხადებები, მათ შორის სამინისტროს მხრიდანაც, რომ მათ ჭირდებათ ერთგვაროვანი ბევრი თაფლიც, ანუ განახარისხიანი მხოლოდ, ბევრი მასა. რამდენად არის ეს, ასე ვთქვათ, ყველაზე მნიშვნელოვანი ევროკავშირისთვის, რომ 200 ან 500 ტონა მიიღოს, თუ შეიძლება ისეთ კომპანიებთან თანამშრომლობა და ისეთ ადამიანთა კომუნიკაცია, რომლებსაც ჭირდებათ არა 200 ტონა, ალბათ 5 ტონა, 10 ტონა, ანუ მცირე რაოდენობითაც, რომ ინდივიდუალურ მეწარმეებმა მოახერხონ ევროკავშირის ბაზარზე შესვლა. ანუ ეს ბაზარი თუ არის ღია, როდესაც მცირე რაოდენობაზე ვსაუბრობთ. არა, ძირითადად ერთგვაროვნება გეთანხმებით, რომ არის პრობლემა, ერთ-ერთი ყველაზე დიდი პრობლემა, ერთგვაროვნება იმიტომ, რომ ანუ ითხოვენ მაგალითად ერთ გატანაზე, ერთ წაღებაზე 20, 30 ან 50 ტონა თაფლს, რომელიც წარმოუდგენელია, რომ ერთმა მეფუტკრემ შეაგროვოს. გარდა შეგროვებისა ეს ერთგვაროვანი თაფლი უნდა იყოს, ანუ მთლიანი მასა უნდა იყოს ლაბორატორიულად დადასტურებული, რომ ყველა არის ერთნაირი და კარგი ხარისხის. ეს ძალიან დიდ ორგანიზაციულ თემასთან არის დაკავშირებული, ეს არ არის ადვილი. კოოპერატივებიც კი ვერ ახერხებენ
თქვენ წარმოიდგინეთ ასეთი რაოდენობის თაფლის შეგროვებას 20 ტონა როგორც ვიცი შეგროვილა, თუმცა მეტი უკვე პრობლემა არის. მე ვფიქრობ, რომ თუ კი აი ეს ლაბორატორიების და ანალიზების პრობლემა მოგვარდება, ინდივიდუალური მეფუტკრეები თვითონვე შეძლებენ რომ მოიძიონ ასე ვთქვათ პარტნიორი და თვითონვე დაუკავშირდნენ და გაიტანონ. აი თუ კი ეს ზღვარი მოიშლება. იმიტომ რომ რასაკვირველია მე პირადად მაგალითად არ მაქვს იმის შესაძლებლობა რომ ამდენი თაფლი ვაწარმოო, ანუ ამ ხელა რაოდენობა. და თუ კი ეს ბარიერი მოიხსნება, მე მაგალითად მექნება იმის შესაძლებლობა რომ მე თვითონ ვიპოვო ბიზნეს ოპერატორი, რომელიც 1 ტონას ან 2 ტონას ან რაღაცა ესეთ მცირე რაოდენობას გაიტანს. იმედია ლაბორატორიასთან დაკავშირებით პასუხი გვექნება შესაბამის სამინისტროსგან და შემდეგ უკვე შეგვეძლება ვისაუბროთ კონკრეტულ გზებზე და პარტნიორებზე, რომელსაც თქვენ უახლოეს მომავალში დაუკავშირდებით. მადლობა იმისათვის, რომ მიყავით საქმიანი დილის სტუმარი ანა პაჭიკაშვილს. მეფუტკრეს მასპინძლობდით ეთერში. რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით, იქამდე გრძელვადიან ამედის პროგნოზს გადავხედოთ. ამედის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამედის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. რუბრიკის სპონსორია M-კვადრატი. რუბრიკის სპონსორია დღისი, მასშტაბური საცხოვრებელი კომპლექსი თბილისში. კავკას ბილდ 2019-ს უბრუნდებით საქმიანი დილის ეთერით. ამჯერად უკვე ლიკა ქარდავა უნდა შემოგვიერთდეს გამოფენიდან და ვიდრე პროპერტი ჯორჯიას მმართველის სტუმრებს წარგვიდგენს, ტრადიციულად ლიკა ქარდავასაგან ყოველკვირეული ანალიტიკა უნდა მოვისმინოთ. პროპერტი ჯორჯიას ანალიტიკა დღეს თბილისში სასტუმროების ფასების მიმოხილვას შეეხება. ლიკა, მოგესალმებით და გისმენთ. დილამშვიდობის ანა, საცხოვრებელი უძრავი ქონების და ბიზნეს ცენტრების ფასების რეიტინგის შემდგომ ჩვენ მოვიკვლიეთ სასტუმროების ფასები თბილისში. სასტუმროების ფასების კლასიფიკაცია მოვახდინეთ საფასო სეგმენტის მიხედვით, გამოიკვეთა 3 ჯგუფი. აქედან ჩვენს კვლევაში ყველაზე ძვირადღირებულ სასტუმროებს შორის პირველ ადგილს იკავებს Hotels and Preference Holding თბილისი, სადაც აპრილისთვის მონაცემებით 2 ადგილიანი სტანდარტული ნომრის ფასი $242 შეადგენს დღეს გარეშე. მას მოსდევს სასტუმრო სტამბა $235, თბილისი მარიოთ ჰოტელი $208, რადისონ ბლუ იბერი $192, სასტუმრო ბილტმორი $190, Courtyard by Marriott თბილისი $171 და ასევე Sheraton თბილისი $168. სიას ფასების კლების მიხედვით თუ დავალაგებთ, შედარებით ბიუჯეტური შემოთავაზებებია ეკრანზე მოცემულ შემდეგ სასტუმროებში, სადაც სტანდარტული 2 ადგილიანი ნომრის
ნომრის ფასები მერყეობს $159.10-დან $100-მდე. კიდევ უფრო ხელმისაწვდომია ეკრანზე მოცემული სასტუმროების ფასები, სადაც ნომრის ღირებულება $80-დან $43.00-მდე მერყეობს ისევ DGG-ის გარეშე, ისევ ერთი ნომრის ფასი, ერთი ორადგილიანი ნომრის ფასი. აი ასე გამოიყურება სასტუმროების ფასების რეიტინგი აპრილის თვეში, რომელიც პროფერტი ჯორჯიამ მოგიმზადეთ. ახლა კი გადავინაცვლებ, ასე ვთქვათ, ჩვენს მასპინძლებთან ამ შემთხვევაში. ჩვენ ვიმყოფებით კავკასიის ბილდის ტერიტორიაზე, რომელიც დღეს გაიხსნეთ. ჩვენი მასპინძელია HUECK ჯორჯია, რომელიც არაჩვეულებრივი სტენდით არის წარმოდგენილი ამ ღონისძიებაზე. HUECK ჯორჯიას სტენდის მასპინძლობს დეველოპერებს, სამშენებლო კომპანიების წარმომადგენლებს, დაინტერესებულ პირებს. დღევანდელი დღიდან 11 აპრილიდან 14 აპრილის ჩათვლით ძალიან საინტერესო შეთავაზებებით და ბიზნეს პარტნიორობის წინადადებებით. ახლა კი დროა წარმოგიდგინოთ ჩვენი მასპინძელი, ასე ვთქვათ, უძრავი ქონების რუბრიკის სტუმარი ბატონი დავით ქვირია, რომელიც HUECK საქართველოს ოფისის დირექტორია და ასევე საშა ჩერნოვა, რომელიც საერთაშორისო გაყიდვების ხელმძღვანელია. პირველ რიგში ბატონი დავით, თქვენთან გადმოვალ შეკითხვით, ძალიან დიდი მადლობა რომ მოგვიწვიეთ, არაჩვეულებრივი სტენდია და რაც მთავარია, ძალიან საინტერესო, ასე ვთქვათ, შეთავაზებები გაქვთ თქვენი პოტენციური პარტნიორებისთვის. ეს არის გლობალური კომპანია, რომელიც არაერთ ქვეყანაშია წარმოდგენილი თავისი ესეთი საჩვენებელი, საკმაოდ მაღალი ხარისხის პროექტებით, მათ შორის საქართველოშიც თქვენი პორტფოლიო შედგება საკმაოდ ესეთი პრესტიჟული ობიექტებისგან. თუ შეგიძლიათ გვესაუბროთ ამ პროექტების შესახებ და თქვენი გეგმების შესახებ საქართველოში. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. როგორც თქვენ ბრძანეთ, HUECK-ი არის საერთაშორისო კომპანია. ის 200 წელია უკვე არსებობს, ევროპის ბაზარზე ოპერირებდა. საქართველოში მიუხედავად იმისა, რომ რამოდენიმე წელს ითვლის საქართველოში HUECK-ის წარმომადგენლობა, შევაცვლეთ საკმაოდ მნიშვნელოვანი პროექტები, მაგალითად, როგორც არის პანორამა თბილისი, როგორც არის ჰაუსარტ პლაზა, რომელიც დასრულების ფაზაშია და ჩვენი ყველაზე მნიშვნელოვანი პროექტი შეგვიძლია დავასახელოთ მერსედეს ცენტრი, რომელიც გახლავთ ექსკლუზიური არა მარტო HUECK საქართველოსთვის, არამედ HUECK გერმანიისთვისაც, რომელმაც სპეციალური გადაწყვეტილებები, ექსკლუზიური გადაწყვეტილებები შემოგთავაზა ამ პროექტისთვის. ძალიან საინტერესო ეს ყველაფერი, ვიდრე უშუალოდ აი ამ გადაწყვეტილებებზე გადავალთ და ძალიან საინტერესო ალბათ წარმოების მომსახურების პროცესი. ბატონ საშასთან გადავინაცვლებ. Mr. Sasha, thank you so much for hosting us in this amazing exposition. I am საოცარ ექსპოზიციაზე, რაც საკმაოდ კარგად წარმოაჩენს თქვენ ბრენდს საქართველოში, თქვენ როგორც ერთ-ერთი გლობალური ლიდერი ალუმინის წარმოებაში, ფასადების შექმნაში, როგორ ხედავთ საქართველოში შესაძლებლობებს გამოწვევებს და თქვენი გეგმები საქართველოსთან მიმართებაში შემდეგ 2-3 წლის პერსპექტივით? HUECK-ის ალუმინი სისტემების თვალსაზრისით ჩვენ უკვე 2 წელიწადნახევარია დავიწყეთ ბიზნესი საქართველოში და აი ამ მოკლე პერიოდში მოვახდინეთ რეალურად საინტერესო პროექტების რეალიზაცია და ჩვენ ნაბიჯ-ნაბიჯ ვცდილობთ მდგრადი გავხადოთ ბიზნესი, გავაფართოვოთ, ავიდეთ შემდეგ დონეზე. სერიოზული გეგმები გაგვაჩნია საქართველოში. ჩვენი ადგილობრივი პარტნიორების მეშვეობით, რატო 2-3 წლის განმავლობაში ჩვენი ბიზნესი აგზელებდეს ზრდას ალუმინების სისტემები ადგილობრივ ბაზარზე. ბატონო საშა, თქვენ ბრენდის ლოზუნგია ხარისხი არა პროცესი, არამედ პირობა და როგორ აქცევთ აი ხარისხს უკვე 200 წელია HUECK-ი ფუნქციონირებს. 1814 წელს დაიწყო თავისი ბიზნესი კომპანიამ. წარმოგიდგენიათ რამდენი დრო გავიდა და გამოცდილება
გამოცულობით დაგროვდა უმაღლესი ხარისხის თვალსაზრისით, რათა მივახციოთ იმ დონეს, სადაც ვიმყოფებით და გვწამს, რომ გერმანული ტექნოლოგია და ხარისხი გახლავთ ზუსტი მიდგომა, ზუსტი პასუხი და მასალა მაღალ მომთხოვნი ბაზრით. ანუ ხარისხი ასევე საქართველოსთვისაც ძალზე მნიშვნელოვანია, გისურვებთ წარმატებას იმ ქვეყნებში, სადაც მუშაობთ. დიდი მადლობა იმისთვის, რომ მიგვიღებთ და გისურვებთ წარმატებას შემდეგი 3 დღის განმავლობაში პოტენციურ მომხმარებლებთან და ბიზნეს პარტნიორებთან შეხვედრებში. ბატონ დავითთან გადავალ. როგორც ბატონმა საშამ აღნიშნა, ხარისხი არის ერთ-ერთი მთავარი ნიშანი თქვენი ბრენდის. როგორ აღწევთ ამ ხარისხს საქართველოში? რისგან შედგება მომსახურების პროცესი და რა გარანტიებს თავაზობთ თქვენს, ასე ვთქვათ, დამკვეთებს პოტენციურ ბიზნეს პარტნიორებს? მოგახსენებთ, ჩვენი პროდუქტი ამ მხრივ არის სპეციფიური პროდუქტი, რომელსაც ჭირდება ტექნოლოგიური და ტექნიკური სპეციალური მხარდაჭერა, რომლისთვისაც ყოველდღიურად მუშაობს საქართველოს ოფიცი, რაც გამოიხატება იმაში, რომ ჩვენ აგროვებთ, ასე ვთქვათ, და ჩვენ ტრენინგს უტარებთ კადრებს, რომელიც ჩვენთან მუშაობს ტექნიკურად და რა თქმა უნდა, მხარდაჭერას გვიწევს HUECK-ის გერმანული ოფისი, რომ მივაქციოთ ზუსტად იგივე სტანდარტს და იგივე ხარისხს საქართველოში, რაც აქვს HUECK-ს დაუშვათ ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში და თუნდაც გერმანიაში. ძალიან კარგი. წარმატებას გისურვებთ, ბატონ დავით, როგორც აღნიშნე, გერმანული ხარისხის სწორება ნამდვილად, ასე ვთქვათ, სწორი გზაა ქვეყნისთვის და სამშენებლო სექტორისთვის. ასევე წარმატებას გისურვებთ აი ამ ექსპოზიციის დღეების განმავლობაში. დარწმუნებული ვარ, ძალიან ბევრ ახალ საინტერესო ბიზნეს პარტნიორს შეიძენთ. ჩვენს მაყურებელს კი შევახსენებ, რომ ჩვენ ჩართვა გვაქვს კავკასიის ბილდიდან, სადაც წარმოდგენილია 200-მდე კომპანია 15 ქვეყნიდან, მათ შორის HUECK-ი თავისი არაჩვეულებრივი სტენდით და HUECK-ი ელოდება თავის ბიზნეს პარტნიორებს, პოტენციურ, ასე ვთქვათ, დაინტერესებულ პირებს 11 აპრილიდან 14 aprilის ჩათვლით. ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენთან ერთად. ტრადიციულად წარმატებულ ინვესტიციას გისურვებთ უძრავქონებაში. მადლობა ლიკა ქარდავას, პროფესორი ჯორჯიაჯის დამფუძნებელი და მმართველი პარტნიორი, დავით ქვირიას, HUECK-ის სისტემის დირექტორს და საშა ჩერვონკას, HUECK-ის სისტემის საერთაშორისო გაყიდვების ხელმძღვანელს მასპინძლობდა. შეგახსენებთ, რომ კავკასიის ბილდ 2019 გრძელდება და ის 14 აპრილის ჩათვლით დაინტერესებულ კომპანიებს, მათ წარმომადგენლებს თუ უბრალოდ დამთვალიერებლებს, რომლებიც დაინტერესებული არიან მშენებლობისა თუ რემონტის სხვადასხვა მიმართულებებით უმასპინძლებს. 200-მდე კომპანია არის თავმოყრილი ერთდროულად რამდენიმე პავილიონში და ძალიან საინტერესო შესაძლებლობა იქნება ამ მიმართულებით დაინტერესებული ადამიანებისათვის ექსპო ჯორჯიაში რამდენიმე დღის განმავლობაში. ამით საქმიან დილას ვასრულებთ. მე ბედნიერ დღეს გისურვებთ. წინ გელოდებათ საქმის კურსის ეთერები ბექაბაციკაძესთან ერთად. ხვალ დილის 8-ზე კი შევხვდებით ერთმანეთს ტელეპირველზე.